სიახლეები. სოფლიოს ცხელი ამბებით. Hello BMW. მოდის ტენდენციები. ნუცასტური, სხვა თვალით დანახული საქართველო. წარმატებული ქალები. ყოველდღე ჯობას სამზარეულოში, საინტერესო ადამიანები განსხვავებულ ამპლუაში. იგრძენი პოზიტიური არომატი ნაშუადღების სამზარეულოდან. დღეს 17 სექტემბერია და ეთერში პირველად არის გადაცემა ნაშუადღები. უყურეთ ნაშუადღებს. ჩვენს ირგვლივ კარგი ამბები ცხდება. მოგესალმებით. დღეს 17 სექტემბერია და ჩვენ პირველად გავდივართ ეთერში. დღეიდან ყოველ დღე შაბათ-კვირის გარდა პირველის ნახევრიდან 3 საათამდე ჩვენ თქვენთან ერთად ვიქნებით. მოგიყვებით საინტერესო ამბებს და გაგაცნობთ ნიჭიერ ადამიანებს. ვილაპარაკებთ ყველაფერზე, რაც თქვენ და ჩვენ გვაინტერესებს. გვეყოლება საინტერესო სტუმრები, ვილაპარაკებთ მნიშვნელოვან თემებზე და რაც თავარია, ვიქნებით პოზიტიურები. და რაც თავარია, გავიგებთ რა ამბები მოექცა ქართული და საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში. ვილაპარაკებთ სილამაზეზე, სტილზე, ტრენდულ მიმართულებებზე. რა თქმა უნდა, არც კულტურის სიახლეებს დავტოვებთ უყურადღებოდ. ასევე ვიმოგზაურებთ და მოვინახულებთ საქართველოს ულამაზეს ადგილებს. გვიყურეთ ყოველდღე ნაშუადღებს პოზიტიური განწყობით. იყავით ჩვენთან ერთად და აღმოაჩინეთ, რომ ჩვენს ირგვლივ კარგი ამბები ხდება და აქვე ჩვენთან ლევან ჯობავა სამზარეულოშიც ძალიან მაგარი ამბები ხდება. გაიცანით ჩვენი კიდევ ერთი თანაწამყვანი, რომელიც ყოველდღე შემოგვიერთდება ჯობას სამზარეულოდან. მოგესალმებით ლევან. გილოცავთ პირველ ეთერს. ჯობა, როგორ ახალ? ჯობა გილოცავთ. და არა, მართლა მოსალოცი ამბავია ეს ჩემთვის, იმიტომ რომ უყურებ გადაცემას, რომელშიც 5 ესეთი ულამაზესი წამყვანი არის თავმოყრილი და უცებ ხვდები, რომ შენც ამ გადაცემის ნაწილი ხარ თან სამზარეულოდ. შენ ლამაზი. აი, გამოგყვეთ კომპლიმენტი როგორც იქნა. რაც შეეხება ჩემს სამზარეულოს, ჩემს სამზარეულოში იქნებიან მუდმივად ძალიან საინტერესო სტუმრები, ძალიან გემრიელი რეცეპტებით და დღევანდელი პირველი სტუმარი იქნება მიშა ბაღათურია, სპორტსმენი, წყალბურთელი და ჩვენ მოვამზადებთ არც მეტი, არც ნაკლები, აბა თუ გამოიცნობთ რას. ალბათ ბიჭები მოამზადებენ სპორტსმენი ბიჭები, ომლეტს. შეგიძლიათ ბოდიში მოიხადოთ და მე გეტყვით პირდაპირ ესე არც მეტი, არც ნაკლები ჩვენ მოვამზადებთ ხინკალს. ამ ხინკალს მე დავაგემოვნებთ, ოღონდ მომზადების პროცესში ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს მოგვიყვება მიშა სპორტთან დაკავშირებით და არა მარტო სპორტთან. ლევან თინა 10 ხინკალი. შეყვეთილ ჩავიწერ უბრალოდ მანამდე ჩემს მე 5 და ჩავიწერ მე რაოდენობას და კიდევ ერთი ამბავი, რაც აუცილებლად უნდა ვთქვა. ჩვენ უნდა ვნახოთ ნატა ტაბიძის რეპორტაჟი, რომელიც ნატა მოამზადა ჩვენს შესახებ და ჩაწერა ჩვენი ახლობლები, მეგობრები და მე პირადად აი ჭამს და მკლავს ინტერესი გავიგო რა უთხრა ნატას ჩემმა მწვრთნელმა სუკა შენგელიამ. თქვენც ალბათ სულს არაფერს არ ეთყოდა. ისეთი კარგი ბიჭი ხარ. ჩვენზე რა თქვენ ისაა საქმე. მოდით ვნახოთ ხო ეს რეპორტაჟი. ნახოთ რა აუცილებლად. ანუ დედამ არის ჩემთვის ყველაზე ახლო და ერთგული მეგობარი. როგორც მსახიობი, ვფიქრობ, რომ არის ძალიან ნიჭიერი, ანუ ორიგინალური არის ძალიან და აი მალე და ადვილად დასამახსოვრებელი. ალო. მსახიობისთვის ტელეწამყვანობა ძალიან კარგი გამოცდილებაა. ერთგვარად რაღაც კომფორტის ზონიდან გამოსვლა არის. ყველაფერი საქმის კურსში უნდა იყოს, რომ მაყურებელი დააინტერესო. ამაში ისიც მეხმარება, რომ წლებია ვარ ერთ-ერთი ორგანიზატორი თბილისის ფოტოფესტივალის და ფოტოჟურნალისტიკას მოაქვს ჩემამდე ის ამბები, სადაც მე თვითონ არ შემიძლია მივიდე. მე მგონია, რომ ყოველდღიურ გადაცემაში მნიშვნელოვანია ის, რომ მაყურებელს დაანახო ის, რომ ის მარტო არ არის, ის რაც ჩვენ გვაღელვებთ, ჩვენ ერთად გვაღელვებს. და როგორც წამყვანი მგონია, რომ იქნება ძალიან აი რო უყურებ და რო გსიამოვნებს და კიდე გინდა რომ უყურო. და მგონია, რომ ეგეც კარგად გამოვა, იმიტომ რომ ნიჭიერია.
როდესაც მუშაობდა იურისტად, ყოველთვის დაკავებული იყო, მოდიოდა გვიან, დროც არ ქონა დიდად რო გენახა რაღაცა, ყოველთვის დაკავებული იყო, ეხლაც მოდის დაახლოებით ესე საღამოსკენ, 7-ისკენ, მაგრამ უფრო გვაქვს დრო რომ ნახოთ. ჩვენს ბავშვებს გვაწყობს რომ აი მუშაობს პირველ რიგში. ძალიან მომწონს ეს ჩემი ტელეწამყვანია, რადგანაც ტელევიზორში ჩანს და შემეგობრებს შეუძლიათ რომ უყუროს დედაჩემს. ეთერში ჯდომა არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. არის სტრესი, ოღონდ სასიამოვნო სტრესი და გამოიყოფა ძალიან დიდი ადრენალინი. იმის აღქმა, რომ შენ გიყურებს მილიონობით ადამიანი, შენ უყურებ რაღაც პატარა ნივთს კამერას და იმის იქეთ მილიონობით ადამიანია და შენი წარმატება მთლიანად დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ უყვარხარ ამ ხალხს. მოწონთ თუ არა შენი საუბარი, ის თემები, რაზეც მათ ესაუბრები. ამიტომ ყოველ დღე, ყოველ წუთს ვგრძნობ ამ პასუხისმგებლობას და ყველაზე მეტად რაც მინდა არის ის, რომ მაყურებელმა მიმიღოს და მათთვის საინტერესო სატელევიზიო სახე გავხდა. ჩემთვის სიახლე არაა ელენი რო წამყვანია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ერთად გვიმუშავია სხვადასხვა ტელევიზიებში. უბრალოდ აქ რო ჯდება ხოლმე სტუდიაში, ასე მგონია, რომ კიდევ ერთი ელენი არის, არა სხვა, არამედ თვითონ ოღონდ გაასმაგებული. წლების წინ მუშაობდი ერთ-ერთი გადაცემის წამყვანად და როდესაც დაიხურა ეს გადაცემა, მიზეზების გამო შეგნებულად უარი ვთქვი, რომ მე აღარასდროს ვიქნებოდი წამყვანი. მაგრამ ხომ გაგიგიათ გამოთქმა, სადაც არის ბედი შენი, იქ მიგიყვანს ფეხი შენიო. მოკლედ აღმოჩნდა, რომ ეს ის ადგილია და ის სფეროა, რომელსაც ვერაზოს ვერ გავექცევი. ძალიან მიყვარს და ის წლები, რომლებიც ჩავარდნა მქონდა, ვაღიარებ, რომ სულ მენატრებოდა და ჩემი უცნებაც კვლავ გაცოცხლდა. ელე, ისეთი კარგი ხარ, რომ გამოხვალ ყავაზე გეპატიჟები. ხშირად ვეუბნები ხოლმე, რომ ძალიან ლამაზია, რომ გამოსდის ყველაფერი იდეალურად, რომ მიყვარს, თვითონაც ბედნიერია ამ ყველაფრით. ჩემი აზრით ეს არის ის საქმე ზუსტად, რაც უნდა აკეთოს ელენემ და კიდევ უფრო მეტი შეუძლია. ბავშვობაში შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული მიდრეკილება ქონდა ასეთი სანახაობრივი საქმიანობისადმი, სკოლაში რაღაც აქტივობებში ხებულობდა მონაწილეობას, რაღაც ფილმების გადაღებაც იყო, რაღაც რედაქტირებაც იყო, სკოლის ცხოვრების ასე შემდეგ. აი როცა სკოლის დამთავრების დროს წარმოიშვა ბუნებრივია საკითხის სწავლის გაგრძელების შენ თაობაზე ალბათ მე ვიყავი ეს ადამიანი, ვინც კატეგორიული წინააღმდეგი წავედი, რომ ჟურნალისტიკის სპეციალობით გაეგრძელებია სწავლა. მას შემდეგ რაც გავიგე რომ ტელევიზორი არსებობს, ყოველთვის მქონდა ნატრა რომ ტელევიზიაში მემუშავა და აი ახლა ავიხდინე ეს ოცნება. ალბათ ამ პროფესიის ყველაზე დიდი სირთულე ის არის რომ ძალიან ღელავ, ძალიან მეშინია, ღამეები თითქმის არ მძინავს და ალბათ არასდროს არ მეყოფა ძალა რომ ჩემ თავს უყურო ეკრანზე. ყველაზე მეტად რაც ძალიან მომწონს რომ ვცდილობთ რომ იყოს ძალიან პოზიტიური გადაცემა, რომ ერთგვარად იმედი, სიხარული შევიტანოთ ყველა სახლში. ჩემს და დედაჩემს შორის ძალიან მცირე ასაკობრივი სხვაობა არის და ხანდახან ხალხში როცა ვართ ხოლმე ვეძახი დედა და საკმაოდ სასაცილო არის ხალხის რეაქციები. რაც შეეხება დედაჩემის პროფესიებს, მან ძალიან შეიცვალა სფეროები, აქამდე მუშაობდა ბანკში, ახლა კი ტელევიზიაში, როგორც ხედავთ, მე ძალიან ვემხრობი ამ ნაბიჯს. რაც შეეხება შვილებთან გატარებულ დროს, კი შეიძლება დიდხანს ვერ ვატარებ, მაგრამ ეხლა უფრო ხარისხიანია, იმიტომ რომ ეხლა უფრო ძვირფასი არის ეს დრო. ირინა ესვანჯა უნდა იყოს ის, რაც არის. რაღაცნაირი ბედნიერი, მხიარული, მეგობრული, პოზიტიური, მაქსიმალურად ვეცდები, რომ დავეხმარო მაყურებელს თუ რამეში დავჭირდები. მაქსიმალურს გავაკეთებ იმისთვის, რომ ბად გვერდში ვიყო აი ესე თუნდაც ეკრანიდან. პირველად საერთოდ ტელევიზორში ვნახე ლევანი. რაგბი მიგვაქვს თაში თუ არ ვსწრები ეგრე ერქვა მის პირველ პროექტს. ჟურნალისტიკა არის ის საქმე, რომელიც ძალიან მიყვარს და ჩემი მთავარი საქმიანობა. რაგბი არის ის საქმე, რომელიც უდიდეს სიამოვნებას მანიჭებს
და ჩართული ვარ სხვადასხვა სარაგბო აქტივობებში და დავდივარ რეგიონებში და ვცდილობ ბავშვებს სარაგბო ღირებულებები გავაცნობ. ჩვენ გუნდში მოვიდა დაახლოებით ალბათ მეორე წელია უკვე რაც ლევანი დევია. 100%-ით იხარჯება და ნამდვილი დევია რა შემიძლია თქვა რომ ნამდვილი დევია და რაგბის საოცარი გულშემატკივარია. ლევანის თუ კულინარიული ისინი ნიჭი ქონდა, ეგეც არ ვიცოდი და აუცილებლად უყურებ პირველივე გადაცემას დიდი სიამოვნებით. საჭიროა ვიყო კარგი ასისტენტი სტუმრის და კარგი და საინტერესო კითხვები დავსვა მაყურებლისთვის. ანუ არ დამავიწყდეს და არ დაგვავიწყდეს რომ მუშაობთ მაყურებლისთვის, რომელიც ელოდება საინტერესო ისტორიებს და კარგ რეცეპტებს. მე მგონი მაგჯობა. ხედავ როგორ უნდა ბურთთან ურთიერთობა. ერთი შანსი მოგეცოდა და ის 10. სამაგიეროდ ჯობა მითის ბურთის დაჭერა. მაგრამ როგორ განსხვავდება ლევანის სიუჟეტი გოგოებ ჩვენი სიუჟეტისგან? ჩვენი რაღაც შვილები, ცოტა სითბო, მეოჯახები და ლევანი უცბად კუნთ მაგარი სპორტსმენი. ეგ ყველაფერი წინა აქვს ლევანსაც. დიდი მადლობა სიუჟეტის ავტორებს, იმიტომ რომ არც თუ ისე მცირე ხანია რაც გიცნობთ, მაგრამ ასე მგონია ხელახლა გაგიცანით. კი ბატონო, მე ვიცი რომ ამ მცირე პერიოდში გაარკვიეთ რომ თქვენი შვილებიც მეგობრობენ. ჩვენ მე და თიკამ ერთმანეთი გავიცანით დაახლოებით თვენახევარია და შემთხვევით აღმოვაჩინეთ რომ ჩვენი შვილები არიან ძალიან დიდი ხნის და ძალიან კარგი მეგობრები. მე პირადად ამაყივარ იმით რომ ჩემი შვილი ამაყობს ჩემი. და რამხელაა შენი შვილი უბრალოდ აი დაუჯერებელია გვერდიგვერდ რომ დააყანოთ მე მგონი შენზე მაღალია. შენზე მაღალია ბევრად. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შვილებს მოვწყნდეთ. არ ვიცი მე არ ველოდი რომ ესე კიწი ესე იტყვებ ესე ილაპარაკებდა ჩემს. მე კიდე მახარებს რომ მამა ჩემი რომელიც თავის დროზე წინააღმდეგი იყო ესე მსუბუქად რო ვთქვა. ჩემი ტელევიზიაში მუშაობის ეხა პირველი მხარდაჭერია და დარწმუნებული ვარ ეხა უყურებს ეთერს და ძალიან მოსწონს და უხარია. აი, მოკლედ, გადასარევი დღე გვაქვს. ვართ ფერადები და დღეს არის ჩვენი დაბადების დღე. პირველად გავდივართ ეთერში, თუმცა ეს უფრო ახლიდან დაბადებას გავს, ხელმეორე დაბადებას, რადგან 1998 წელს პირველ არხზე პირველად გავიდა ეთერში პირველ საათზე 1 საათიანი გადაცემა, რომელიც იყო საინფორმაციო და მუსიკალური და მაყურებელს თავაზობდა აბსოლუტურად განსხვავებულ ფორმატს. წლების შემდეგ დღეს გადაცემა ნაშუადღებს ახალი გუნდით, ახალი ფორმატით, ახალი თემებით პირველი არხის ეთერს უბრუნდება. სანამ ჩვენ ახალი წამყვანები, ახალი შემართებით გაუძღვებით ნაშუადღებს, გავიხსენოთ პირველი ნაშუადღები. როგორი იყო? დღეს ჩვენს დაბადების დღეზე სტუმრად მობრძანდნენ პირველი ნაშუადღების პირველი წამყვანები. და აი უკვე ჩვენთან არიან ბატონი გოჩა ხუნდაძე, ქალბატონი ციური ბაჯელიძე და ქალბატონი ლიკა გიორგაძე. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ჩვენთვის ასეთ მნიშვნელოვან დღეს და პირადად ჩემთვის ორმაგად ვღელავ, ორმაგად ბედნიერი ვარ და საპასუხისმგებლო და საამაყო ვარ განახლებული ნაშუადღების წამყვანი. წინ აი ამ ხელა ისტორია გვაქვს. თქვენ მოისმინეთ, შესავალი გავაკეთეთ. რამე ხომ არ შეგვეშალა? გავიხსენოთ როგორი იყო პირველი ნაშუადღები. არაფერი არ შეგვშლია 30 წლის წინ დაახლოებით მე მგონი ზუსტი იყო თარიღი. დაიწყო ნაშუადღები, რომელიც იმ დროს იყო სრულიად ახალი სიტყვა, მე მგონი დამეთანხმებიან მეგობრები, იმიტომ რომ მუსიკა და ინფორმაცია ეხლა ჩვეულებრივი მომენტია დღევანდელ დღეს, მაგრამ მაშინ ეს მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ კაცრი ინფორმაციული სამსახური იყო და უცბად გაჩნდა რაღაც რბილი ლირიკის პატარა გადახვევის სფერო. და ეს იყო ძალიან სასიამოვნო, იმიტომ რომ მაყურებელს ვაწვდით ინფორმაციას და მე ვაძლევდით რაღაც პატარა მონაკვეთს განმუხტისთვის. აი დანარჩენ ჩემი მეგობრებიც დაამატებენ. ვიდრე დანარჩენზე გადავალთ ჩვენს გადაცემას, განახლებულ გადაცემას, თავისი ტრადიცია აქვს უკვე. ჩვენთან სტუმრები, ასე ვთქვათ, ჩეკინდებიან Facebook-ზე. მე ვიცი რომ თქვენ საკმაოდ აქტიური მომხმარებლები ბრძანდებით Facebook-ზე და ძალიან გთხოვთ დავამახსოვროთ ეს დღე სოციალურ ქსელს, ასე ვთქვათ, რომ განახლებული ნაშუადღების სტუმრები იყვნენ ნაშუადღების პირველი წამყვანები. ვიდრე თქვენ ამას დაჩეკინდით. დავიწყოთ ბატონო გოჩა, თქვენ ბრძანდებოდით
როგორც წამყვანი, ასევე გადაცემის პროდიუსერი, ჯერ რედაქტორი და შემდეგ პროდიუსერი თუ არ ვწდები, შემდეგ შეიცვალა ეს სახელი. პროდიუსერი მაშინ სახელი არ არსებობდა, ხო? ანუ რედაქტორი. მაშინ იყო ინფორმაციის მთავარი რედაქცია, რომელიც უშვებდა მოამბეს ვესტნიკს და აი ამ რედაქციამ გააკეთა გადაცემა ნაშვადღებს. პირველი გადაცემა წავიყვანე მე, მეორე გადაცემა ქალბატონმა ნანა დევდარიანმა წაიყვანა, შემოგვიერთენ მე კოლეგები, ბატონი ოტარ ჩაურჩაძე მოგვიანებით და აი ასე დაიძრა ეს ყველაფერი. ლიკამაც ძანა თქვენც აღნიშნეთ, ეს იყო განსხვავებული ფორმატი იმ პერიოდისთვის. ეხლა მე წერგან გაჩვენეთ კიდეც ფოტო. წარმოიდგინეთ რა სტუდიით გავდიოდით, რანაირი გაფორმები და რა ტექნიკაზე არაფერს აღარ ვიტყვით არა. გულის სიხარულით მევსება რო გიყურებთ. თქვენ და რო ვიყურებ ამ გარემოს სადაც ქალბატონი ძალიან ისეთი სტილში, ახლა ძალიან მოდაში ესეთი რეტრო ფოტოგრაფია, ისე რომ აბსოლუტურად უკავია სტილი მაგ სტუდიაში. ახლა კარგია, რა თქმა უნდა, ამ თვალსაჩინო და კარგი სანახავია. ქალბატონი, საკმაოდ მნიშვნელოვან დროს გახვედით, ან პირველ საათზე მოუწყებლობდით, ან ამას ალბათ სიმბოლური დატვირთვა ქონდა იმ დროს და ალბათ მთელი მაყურებელი თქვენი იყო. აი ხომ არ გაიხსენებთ აი მაყურებლების ემოციებს, რა მხელა შედეგი მოიტანა ამ გადაცემამ მაშინ? შედეგს ვერ გეტყვით როგორი მოიტანა, მაგრამ იცით რა, ეს გათვლილი იყო იმ ხალხს, მაშინ ყველა მუშაობდა. უმრავლესობა საზოგადოების დიდი ნაწილი მუშაობდა და ეს დიდი ნაწილი კი ისვენებდა პირველიდან 2 საათამდე. და ამიტომ ეს საინფორმაციო გამოშვება გათვლილი იყო ზუსტად აი ამ ხალხზე. ვინც ისვენ, ანუ მთელი საქართველო პრაქტიკულად უყურებდა. დიდი არჩევანი შეიძლება მაშინ არც იყო, არ იყო არც ამდენი არხები და რაც ვთავარი არ იყო სოციალური ქსელები. ასე რომ მაყურებელი არ გვაკლდა, არც სიყვარული გვაკლდა მათგან და არც მოფერება და არც ინტერესი. თავისთავად ის რომ რაც ლიკამ თქვა, თავიდან ეს იყო რაღაცა გარღვევასავით იმ კაცრ აკადემიურ კომუნისტური პერიოდის სიტუაციაში, როდესაც ინფორმაცია გაფერადდა მუსიკალური ნომრებით, მულტიპლიკაციური ფილმებით, საინტერესო გამოსვლებით, რომლებიც ისეთი შეზღუდულები და აკადემიურები არ იყვნენ, როგორც თქვა საინფორმაციო პროგრამა მოამბეში, რომელიც საღამოს გადიოდა. ეს უკვე რაღაცა შვება იყო მაყურებლისთვისაც და ჩვენთვისაც. და ეს ძალიან საინტერესო იყო და მე პირადად ძალიან მენატრება ის დრო. ეს მინდოდა, ძალიან. თქვენ შეკითხვაზე, ესე იგი, მაყურებლის რეაქცია ასეთი იყო, მოდიოდნენ და გვთავაზობდნენ ადამიანები, ვისაც რაღაც გაკეთებს, რა გაგიკეთოთ. მულტფილმები ახსენა ახლა აგერ ციური და ბატონმა ჯემალ ჭკუასელმა, რომელსაც ერისიონი მაშინ სხვა სახელი ერქვა, იმას აქვს წაყვანილი ყავდა ინდოჩინეთში, ვიეტნამში, ტაილანდში და ეგეთ კასეტები ჩამოგიტანა მულტფილმების, რომელიც მანამდე აქ არ იყო. სულ დისნეიზე ვიყავით გაზილები და შეცვალა ფრიანად ფორმატ ჩამოგიტანა. კომპოზიტორმა ჯანდიერმა სიმღერები მოიტანა. თეთრი რაში, ცნობილი თეთრი რაში, რომელიც ასე პოპულარული იყო იმ ეპოქაში და ხანდახან ახლაც იხსენებენ ხოლმე. ეს ჩვენ პროგრამაში გავიდა, კლიპი გადაიღო თამაზ გუტკოვმა, თამაზ ლეჟავამ, ჩვენმა მეგობარმა და მარიკა თაყაიშვილთან ერთად და ეს იყო ახალი იყო მაშინ, ახალი სიტყვა იყო. და მუსიკალური განფორმებლები მინდა აუცილებლად აღნიშნო ქეთი ჯაფარიძე და მარიკა თაყაიშვილი, რომლებიც აი თითოეული ნომრის მოპოვებაზე იმდენს წვალობდნენ, იმიტომ რომ ხა თქვენთვის ალბათ გასაოცარია, რომ დღეს ისეთი სიმდიდრეა და სიმრავლე როგორც კიდე საცა ნებისმიერ წერტილში შეგიძლია ახალი ის აღმოაჩინო. მაშინ დადიოდნენ თავის კასეტები დანომრილი ქონდათ რომელ დღეს გავიდა რომ კიდე არ გამეორებულიყო და მელომანებს ვეხვეწებოდით რომ მოეცათ ქონდათ ეს რაღაც სხვა სიხარული იყო ყველა ახალი შეიძლებოდა ხო საერთაშორისო იმის გამოყენება დასავლური მომღერლების ისე რომ თქვა მოპარული პროდუქცია იყო ასე მაგხრივ ჩვენ საზღვრები არ ქონდა თავარია მოგვეპოვებია თორე გაშება პრობლემა არ იყო ხდებათ რამე ესეთი ნიშნულოვანი ალბათ კურიოზი იყო მთლიანად ჩვენ მუშაობდით იმ პერიოდში როცა რამდენიმე წამყვას თავისი ნატურა დაქონდა, რომ უკეთესი გამოსახულება ქონოდა და უკეთესი ხო ეს იყო უშუქობის და რა ვიცი, ხო გახსოვს რა სიტუაცია იყო, ხომ არ მომხდარა რომ ერთ-ერთი გამოშვების შემდეგ იყო არმაზ სანებლიძესთან და ეს ერთად გადაღება. არმაზი ჩვენი კურატორი გახდათ მაშინ ტელევიზიის აი ეს არის ნაშუადღების სტუდია, უკან რეჟისორი ლეო ლეონიძე, რომელიც ზენონ კაცია, რომელიც ალბათ აუცილებლად უნდა ვთქვა. აი ქალბატონი მარინა ხურთიძე ჩანს ის დღესაც მუშაობს ჩვენთან. საინფორმაციო სამსახური აი ამ ადამიანის გარეშე წარმოუდგენელი იყო, არა მარტო ნაშუადღეს, ასევე მოამბე. ზენონ კაცია იყო,
მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ადამიანი საინფორმაციო. ჩვენ გვჭირდება თქვენი რჩევა. დღეს არის ჩვენი პირველი ეთერი. ძალიან მღელავთ, რა თქმა უნდა, ვცდილობთ არ შევიმჩნიოთ, მაგრამ ალბათ მაინც გვეტყობა. რომ გაიხსენოთ. ჩვენს ასე ვღელავთ. აი რომ გაიხსენოთ. ამის გარეშე არ შეიძლება. ზუსტად ეს გვაინტერესებს, რომ გაიხსენოთ თქვენი პირველი ეთერი. როგორ დაძლიათ ეს ღელვა და რა რჩევას მოგცემდით ჩვენ? ერთი დავიმშვიდოთ თავი. მე დამავიწყდა, მაგრამ აი ეს პირველი, ნუ დეტალები შეიძლება აღარ მახსოვს, მაგრამ პირველი ეთერი არასოდეს არ დამავიწყდება ნაშუადღეს. მართალია ადრე ვიყავი მოსული 78 წლიდან მუშაობდი ტელევიზიაში, ისევე როგორც ლიკა და 80-დან მოამბეში. ჩვენ ის თაობა ვიყავით, იცით, 80-იანელების ეგრეთ წოდებული თაობა, რომელიც მოვიდა აი ზუსტად 78-80 წლებში. მაშინ ბატონი ნუგზარ-ფოფხაძე იყო ჩვენი თავმჯდომარე და მაშინ გაიხსნა კარები ამ ჩაკეტილ საინფორმაციო სივრცისა და შემოვედით ჩვენ, მაგრამ დაგვხვდა არაჩვეულებრივი თაობა, მასწავლებლები, ხალიკა მახსენა ბატონი ზენონკაცია. იგივე ჯულეტა ვაშაღმაძე და ის თაობა, რომლებიც იყვნენ სათავეებთან ტელევიზიის შექმნის, ანუ 60-იანელების თაობა. ეს იყო ისეთი თანამშრომლობა ძველი და ანუ უფროსი და ჩვენი ახალგაზრდა, რომ ეს მე მაგალითად ვერ შევდგებოდი, როგორც ნახავთ, შევდგებოდი შეიძლება ვერ შევდექი, მაგრამ რაც ვიყავი, იმასაც ვერავითარ შემთხვევაში ვერ შევძლებდი, რომ არ ყოფილიყო თუნდაც ბატონი ზენონ კაცია ჩვენი საინფორმაციო ჩვენი საერთო მამა. საერთო მამა, რომელი და არა მარტო ზენონი, სხვები ჩვენ გვასწავლიდნენ. ეს იყო. იცით რა, ეხლა სოციალურ ქსელებში არის ესეთი რაღაც ჯგუფი თუ რაღაც თბილისი იყო ურთიერთობაო. მარტო თბილისი კი არა, საქართველო იყო ურთიერთობა და ტელევიზია იყო ურთიერთობა. ამ ურთიერთობების წყალობით აღმოჩნდი მე ნაშუადღებზე. იცით რატომ, რომ ეხლა ძალიან გამიგრძელდა ლაპარაკი, მაგრამ იმ პერიოდში 85-ში ბავშვი შემეძინა და ეხლა ეს თქვენთვის ესეც გასაკვირი იქნება, ერთი წელი ხომ ხელფასიანი შვებულებით ვიჯექი სახში. მეორე წელი უხელფასოთი კაციშვილი უბატონო თმას ვერ გამცემდა. აღმოვაჩინე, მოდის მესამე წელი და კიდე ვერ გავდივარ, იმიტომ რომ ჩემში ძალიან მჭირდები, არ არის ძიძების ინსტიტუტი და ასე შემდეგ. და ნუ ვეგუები ნელ-ნელა აზროვნების სამსახურს კარგავ. ამ დროს ისევ ადამიანური ურთიერთობებიდან გამომდინარე, ბატონი გოჩა და ბატონი ზაზა დარასელი მინდა ვახსენო აუცილებლად მაშინდელი თავმჯდომარის მოადგილე. გაუჩნდათ იდეა, რომ ამ გასაჭირში აღმოჩენილ ადამიანს გაუწოდონ ხელი, მისცენ საშუალება, რომ სამსახური შეინარჩუნონ. ეს იმიტომ კი არა, რომ მე შეუცვლელი ჟურნალისტი და არაჩვეულებრივი ვიყავი. არა, ეს ნორმა იყო ბავშვებო. რომ ერთმანეთის გვერდში ყოფილი კანონი არ ჭირდებოდა. ახალი მოსული ვარ ელენე უკაცრავად, თუმცა მაგ ყველაფერს გრძნობ ეხლა, ხარდაჭერას გრძნობ და კარგი ამბები ეხლაც ხდება და დარწმუნებული ვარ, რომ ბოლომდე დავდგებით ერთად. ჩვენ ალბათ ყველაზე დიდი გულშემატკივრები ვიქნებით. აი, ბატონებთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის რას ნიშნავს ეს გადაცემა და რას გვისურვებთ, რას უსურვებთ, როგორი უნდა იყოს გადაცემა ნაშუადღევი, დაგვიტოვეთ ესეთი გასაგრძელე პოზიტივი. ჩემთვის ძალიან ტკბილი მოგონება არის, ცხოვრების განუყრელი ნაწილი არის ნაშუადღევი საერთოდ ის რედაქცია საინფორმაციო, სადაც მუშაობდი და ის ადამიანები, ვისთანაც ერთად მუშაობდი. რა ხდება, იცით, აი წეგან დავიწყე და გავაგრძელებ. დღეს კონკურენციაა საოცარი, მაშინ მარტო ჩვენ ვიყავით და ზოგიერთი თვითნებობის და თავნებობის უფლებას ვაძლევდით ხოლმე. ჩვენ თავს უფლებას. თქვენ კი გიყურებთ, სულ სხვანაირი თვალით გიყურებთ ეხლა მაყურებელი, რომელსაც შეუძლია გადართოს იქეთ ერთ ტელევიზიაში საათის გადაცემა, იქეთ მეორეს, იქეთ მესამეს და სურვილი რა უნდა გქონდეს, მინდა რომ პირველები იყვეთ, ჩემპიონები იყვეთ და მაგრები იყვეთ. როგორც ლამაზე ვიხართ, ისე გამარჯვებულები იყვეთ ეკრანზე და აი, მოგეპარათ, განსაკუთრებით გვიხარია იმ თაობას, ვინც მუშაობდა და ვინც იდგა სათავეებთან. და ალბათ ყველაზე დიდი გულშემატკივრები ვიქნებით თქვენი გადაცემის, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება, თაობები თაობებს ცვლიან, ამის გარეშე არ არსებობს. ჩვენ დაახლოებით თქვენ ხელა შვილები გვყავს და ბედნიერები ვიქნებით. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით. ვიცი რომ თქვენს დროს რეკლამა არ იყო, შემდეგ შემოვიდა რეკლამა და თქვენ ახსენეთ კიდეც კაბინეტში რომ სიამოვნებით დაუბრუნდებოდით წამყვანობას. ძალიან გთხოვთ 2 წუთით დაუბრუნდით ძველ დროს და თქვენებურად როგორც პირველ ნაშუადღებში ანონსებდით ახალ ამბებს ხოლმე. სოციალური რეკლამა იყო როგორც ვიცი. თუ შეიძლება ახლა ჩვენს მაყურებელს რომ მიმართოთ რომ ჩვენს ეთერში რეკლამის დროა და დაემშვიდობოთ ესე. ყველას მოგესალმებით, ყველას გილოცავთ ნაშუადღების განახლებას და ახლიდან დაბადებას და ახლა სარეკლამო ჭრა გვაქვს. დავაზობთ რეკლამას.
აღიქვით სამყარო დადებითად, იოცნებეთ ბევრი და იფიქრეთ რეალურად. მე შემიძლია, მე შევძლე პოზიტიური აზროვნების ძალა. ბათუმში საავტორო ფილმების მე-13 საერთაშორისო კინოფესტივალი ბიაფი მიმდინარეობს. პირდაპირი ჩართვა ზღვისპირა ქალაქიდან. თანამედროვე ქართული პოეზია ბრიუსელის მეტროში. პლაკატებზე გადატანილი სტრიქონები, რომელიც მგზავრების დიდ ყურადღებას იპყრობს. ქეთი მელუა თბილისში, რატომ აღნიშნავს მომღერალი დაბადების დღეს საქართველოში და ბრიტანეთის დედოფლის ფავორიტი მუსიკოსის მილოცვა. ნაშუა დღეს გილოცავთ ქეთისგან. რას წერენ უცხოელი სტუმრების საქართველოს შესახებ სოციალურ ქსელში. ემოცია არის საქართველო. 700,000 ტურისტის შთაბეჭდილება ერთ წიგნად. ჩვენ მოუღლეთ 10 წლის მანძილზე ერთხელ იყო ჩამოსული. მისი შვილებს ვდი წვალებაში. 10 წელია აქ ვარ და ექიმთან საერთოდ არც ვარ ნამყოფი. როგორ მრანჭირდება, მაგრამ უსახუთოდ ვერსად ვერ მივდივარ. Ich erst schon sagte seit საქართველოსთვის ჩამოვაყალიბებთ მექანიზმს, რათა დასაქმების ლეგალური, სამართლებრივად გამართლებული გზები არსებობდეს. ლეგალური დასაქმება უცხოეთში ნიშნავს იმას, რომ ასობით 1000 ადამიანს ექნება მეტი ხელფასი და ცულობა უკეთესი პირობები. შალვანათელაშვილის საქართველოს პრეზიდენტად ნიშნავს ხალხის სახელით დაწყებულ ბრძოლას ივანიშვილის მალმე რეჟიმის დემონტაჟისათვის და რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნების დანიშვნას. ესოდენ აუცილებელს ქვეყნის მომავლისათვის. შალვანათელაშვილი საქართველოს პრეზიდენტად ყველა სახელით. ჩვენ მოუღლეთ 10 წლის მანძილზე ერთხელ იყო ჩამოსული. მისი შვილებს ვდი წვალებაში. 10 წელია აქ ვარ და ექიმთან საერთოდ არც ვარ ნამყოფი. როგორ მრანჭირდება, მაგრამ უსახუთოდ ვერსად ვერ მივდივარ. Ich erst schon sagte seit საქართველოსთვის ჩამოვაყალიბებთ მექანიზმს, რათა დასაქმების ლეგალური, სამართლებრივად გამართლებული გზები არსებობდეს. ლეგალური დასაქმება უცხოეთში ნიშნავს იმას, რომ ასობით 1000 ადამიანს ექნება მეტი ხელფასი და ცულობა უკეთესი პირობები. Good afternoon. Be here with us today. Thank you very much. You are the guest of Are now signing the United States economic reform. Merci. გრიგოლ ვაშაძე. ყველაზე წარმატებული საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოს ისტორიაში. გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატი. ჩვენ დაგიბრუნდით ეთერში, მყავდა გადასარევი სტუმრები, მოგვიყვნენ ძალიან კარგი ამბები, გავიხსენეთ ძველი დრო, თუმცა დღესაც ბევრი კარგი ხდება სოფლიოში და საქართველოში და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ყოველ დღე მოგიყვეთ ისეთი ცხელ-ცხელი ამბები, რომელიც მსოფლიო ყურადღების ცენტრში ხდება. მაგალითად, არც თუ ისე გვერდზე გადასადები ამბავი კი არა, წინ წამოსაწევია, ნამდვილად ეს არის კულინარია საქართველოში. მოგეხსენებათ, არსებობს ესეთი ყოველდღიური გაზეთი Daily Telegraph ქვია, რომელმაც დაბეჭდა სტატია. და რას ამბობენ? ამბობენ, რომ საქართველოში კულინარიული რევოლუციაა. რა თქმა უნდა, ხინკალზე და ხაჭაპურზე ბევრს ლაპარაკობენ, თუმცა ვეგეტარიანელებს და ვეგანებისთვისაც დიდი და ფართო არჩევანიაო ასე გვეუბნებიან. კიდევ ურჩევენო, თუ კი რამე გემრიელი და განსხვავებული მოგენატრათ, აუცილებლად ეწვიათ საქართველოს. ყურადღების ცენტრშია ჩვენი რესტორნების და კაფეების მრავალფეროვნება. ამბობენ, რომ ფერადი და ლამაზი კაფეები არის მთის თაზე, ესე ვთქვათ, გაფენილი, საიდანაც ძველი თბილისი ჩანს. მოკლედ, ბევრი კარგი კომპლიმენტები. რაც თავარია, დარწმუნებული ვარ, რომ ჩამოდიან საქართველოში და ხედავენ, რომ მეგრული სამზარეულოს იქ ელარჯი აქვს, იმერულს იქ ხაჭაპური აქვს და კუთხების დამიხედვით არის ესეთი გემრიელი, განსხვავებული და მრავალფეროვანი, ეს ნამდვილად ხიბლავს. მე მგონი ესეთი მდიდარი სამზარეულო, როგორც ჩვენ გვაქვს, არავის არა, ეგრე არ თქვათ ახლა, რომ არავის არ აქვს საკვირველი. არა, აქვთ, მაგრამ ძალიან მრავალფეროვანი. ესე ძალიან იშვიათად ხდება, როდესაც ყველა კუთხეს თავისი ეს მკაფიოდ გამოხატული
ხასიათი ქონდეს. გეთანხმები აბსოლუტურად და ჩემ ტურისტებს ძალიან მოწონთ საქართველოში ჩამოდიან მხოლოდ იმიტომ რომ მიირთვან ეს ძალიან გემრიელი კერძი. საინტერესო ტურისტები ყველაზე მეტად მე მგონი როგორც ვიცი უპირატესობას ხინკალს და ხაჭაპურს ანიჭებენ, ხო? ასეც ვერ იტყვი, გაიხსნა ძალიან ბევრი ახალი რესტორანი, რომელიც ქართულ კერძს თავაზობს ტურისტს, ოღონდ ეს არის ცოტა გადაკეთებული, გამარტივებული წესით მზადდება, რომ მათთვისაც მარტივი ეხლა ტურისტებზე მინდა ტურიზმს მინდა შევეხო, იმიტომ რომ პირდაპირ აგრძელებს შენს თემას და ძალიან სასიხარულო ამბავია. ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის 2017 წლის ანგარიშით საქართველო ტურიზმის განვითარების სწრაფი მაჩვენებლით იკავებს მეოთხე ადგილს ვიეტნამს, ტოგოსა და ეგვიპტეს შორის. ხედავთ რა წარმატება. ძალიან დიდი წარმატება ნამდვილად. ჩვენსაც ეგვიპტეს შეგიძლია ფეხი აუწყო ტურიზმში. სულ სტატისტიკას რომ არ უყუროთ, მიუხედავად იმისა, რომ მე თვალი შევავლე სტატისტიკას, მე არ შემიძლია სტატისტიკის გარეშე და უკვე წელს ესე იგი გაცილებით მეტი ტურისტი იყო და ყოველწლიურად იზრდება ტურისტების რაოდენობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ვხედავთ ამას ქუჩაში დადიან ბედნიერი ახალგაზრდა ლამაზი ტურისტები. მოგვიანებით ჩვენ ამ თემაზე აუცილებლად სტუმარი გვეყოლება გიორგი ჩოგოვაძე და ვნახავთ თუ რა სიახლეები არის საქართველოში ტურიზმის მიმართულებით და ახლა კი მე მინდა შემოგთავაზოთ კიდევ ერთი ძალიან კარგი ისტორია, თუმცა მოდით მოგიყვებით ტორონტოს მე მინდოდა რომ რაღაცა ისე კარგად გადავსულიყავი თებიდან თემაზე და მე ხომ საერთოდ გურული ვარ და თან ვარ ვიცით ყველა ვიცით მეჩხუბება ხოლმე თქვი არ თქვა ხო მაშინ გევიტყვი ეხა თუ არ ვიტყვი მოდი დავიწყებ მოგიყვებით გუშინ დასრულდა ტორონტოს საერთაშორისო ფესტივალი და რატომ არის ეს ფესტივალი აღსანიშნავი და აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ ამ ფესტივალზე, იმიტომ რომ ყოველ წელს ასე ვთქვათ 58,000 ადამიანს მასპინძლობს ეს ფესტივალი. ანუ წარმოიდგინეთ რამხელა დონის ფესტივალია. წელს როგორც ფესტივალის ორგანიზატორებმა თქვეს კი არა და ვინც უყურებდა და თვალს ადევნებდა ფესტივალს, სადღაც 300-მდე ფილმია, სრულმეტრაჟიანი ფილმი აჩვენეს და 100-მდე მოკლემეტრაჟიანი ფილმი და რით არის გამორჩეული ეს ფესტივალი ჩვენთვის, რომ სწორედ ამ ფესტივალზე შედგა ნინო ჟვანიას სადებიუტო სრულმეტრაჟიანი ფილმის პრემიერა, რომელსაც ქვია სახელად აღლუმი, გაიმართა 5 ჩვენება, 2 დახურული, ეს იყო პრესისთვის, 3 ღია ჩვენება და წარმოიდგინეთ კანადელ მაყურებელთან ერთად და მსოფლიოში მოწვეულ მაყურებელთან ერთად ქართველი ემიგრანტებიც ესწრებოდნენ და ეს იყო მათთვის არნახული დაუვიწყარი დღეები. ასევე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ გიორგი სიხარულიძის მოკლემეტრაჟიანი ფილმი, რომლის პრემიერაც შედგა ასევე, იგი კონკურსში იღებდა მონაწილეობას და აი თქვენ ახლა ხედავთ კადრში ფილმის მზის შვილები, ასე ქვია ამ ფილმს, რომელიც გახლავთ მზის გოგონები უკაცრავად, ამ ფილმს ასე ქვია და ეს ფილმი გახლავთ საფრანგეთ-ბელგია საქართველოს კოპროდუქცია და საქართველოშია გადაღებული ეს ფილმი, ამ ფილმის მსოფლიო პრემიერაც აქ შედგა და ყველაზე მთავარი რაც მინდა გითხრათ რომ ნინო ჟვანიას სადებიუტო ფილმში თამაშობს ჩვენი თინა და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თინას მივულოცო ეს გრანდიოზული გამარჯვება, იმიტომ რომ ვინც არ იცის მაგალითად რას ნიშნავს ტორონტოს ფესტივალზე სრულმეტრაჟიანი სადებიუტო მხატვრული ფილმის პრემიერა, ეს არის ფილმის საფესტივალო ცხოვრების ძალიან მაღალი დასაწყისი. თინა გილოცავ და რა მოლოდინი გაქვს? ძალიან დიდი წარმატება ვიცოდი რომ ელენეს უნდა ინფორმაცია ჰქონდა ტორონტოს ფესტივალზე და ისეთი ინტრიგა შემოიტანეს ვიფიქრე რაღაცით დამაჯილდოვე ნამდვილად მეთქი რომ ისე გაწელა ვიფიქრე რაღაც ხომ შემოიტანოს პრიზი შეიძლება ჯერ კიდევ დრო გაქვს და შემოიტანოს არ იყო საკონკურსო ესეთ პროგრამაში იყო პროგრამაში სექციაში Discovery რაც ძალიან მნიშვნელოვანია მართლა სოფლეს ითვლება რომ არის ამერიკის პრემიერა და მე ჩემი მხრიდან მინდა მივულოცო ნინო ჟვანიას პირველ რიგში და გუნდს, რომელმაც ფანტასტიურად იმუშავა. ჯერ მარტო ოპერატორის ნამუშევარი იყო, აი ზღაპარი, რომ ნახავთ მე ფილმი, რომ იქნება თბილისში, აი გაგიჟდებით ისეთია, იმდენი სივრცე, რომ მთელი ჩვენი ლანდშაფტი, რაც
თქვით რომ ქვეყანა ძალიან ლამაზი ქვეყანა, აი ჩანს ფილმში. უბრალოდ ერთი მოქმედი გმირია ცალკე აი ეს ბუნება ჩვენი. სხვათა შორის ტორონტოს ფესტივალზე წელს არანაკლებ ბრჭყვიალა წითელი ხალიჩა იყო და მე ვისურვებდი რომ თინაც ყოფილიყო იქ, თუმცა ხედავთ როგორი ერთგული არ მიგვატოვა და ჩვენთან ერთად დაიჭრა. მომავალ წელს თინა ამ ფილმს მე უწინასწარმეტყველებ ოსკარზე და ოსკარის წითელ ხალიჩაზე გახვალა უწევს. იცით, სხვა შორის ეს სტარტაპია ხოლმე, აქედან იწყებენ, დგება ეს შედგება ხოლმე პრემიერა ტორონტოში და მე ოსკარზე არის წარდგენა. ერთგან ახლა საუბრობთ პოზიტივზე და ეხლა უნდა გავაგრძელო ეს თემა. არ შემიძლია ეხლა უნდა მოგიყვეთ, იმიტომ შემაკვეხებია. კარგი, ერთი აუცილებლად უნდა თქვათ, იმიტომ რომ რა შედეგი გამოიღო ნინო ჟვანიას ასე ვთქვათ პრემიერამ, რომ ამერიკულმა გამომცემლებმა, ვებ-პორტალებმა უკვე მასთან ჩაწერეს ინტერვიუები და აღნიშნეს არის ასეთი ქალები და ჰოლივუდი ასეთი ვებ-პორტალი, რომელმაც უკვე ძალიან კარგი ინტერვიუ ჩაწერა მასთან და ეს საერთოდ ცალკე თემა არის ქალები კინოში და ეხლა მე წაგარკვევ სიტყვას, იმიტომ რომ ამოვიკითხე ინტერნეტში სტატისტიკა. არ არის სტატისტიკა ქალები კინოში? არა, ვერ გამოიცანით. ეხლა სამ არ მოყვები ვერ გაიგებთ. ესე გული ამიჩუხდა პირდაპირ რო წავიკითხე ეს ამბავი. ამერიკაში 93 წლის ბაბუ ყოველ კვირას მიდის მაღაზიაში, ესეთი მაღაზია, სადაც ბევრს ყიდულობ, ფასდაკლებით იღებ პროდუქციას და მოკლედ არც მეტი, არც ნაკლები ყიდულობს შოკოლადს. მერე გადის ქუჩაში, თავის მეზობლებს ურიგებს და თვითონ თავის სიტყვებით თქვა, რომ ბოლო 10 წელია ყოველ კვირას ეს აქ ტრადიცია და ურიგებს მეზობლებს და თვითონ ინტერვიუში თქვა, რომ იცით როგორი რეაქცია აქვს ხალხსო ხანდახან, რომ გეგონება მანქანის გასაღები ვაჩუქეო და აი ესეთი ხო საჩუქარი. ხო და იცი რა დავფიქრე რომ სიკეთის კეთება არის ძალიან მარტივი და არ მოითხოვს დიდ ხარჯებს, თვითონ თქვა რომ სადღაც $20 უჯდება და დაახლოებით 6000 შოკოლადი აქვს ნაჩუქარი და რამხელა პოზიტივს გამოცემს და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ჩვენი მაყურებლისთვის ჩვენც ესეთივე პოზიტივის მომტანი ვიქნებით. და შეიძლება ვიღაცამ გაიგონა ეს და იმანაც აიღოს როგორც მაგალითი და გააკეთოს შესაძლებლობა თქო და ჩვენ ავიღოთ სიკეთე არის გადამდები. მოდი ჩვენ დავიწყოთ. ჩვენ გავაკეთოთ ნაშუადღებს წამყვანი. ნახეთ რა საინტერესო ხერხისთვის მიუგნია ფასდაკლებაზე ყიდულობ და შოკოლადი. ეს ბევრი ფული არ მჭირდება. ამდენიც აქვს იმის მიხედვით მოკლავებს. ხო და სანამ ამერიკაში ხდება ასეთი ამბები, ბრიუსელში შეიძლება გაგიკვირდეთ კიდევაც, მაგრამ კითხულობენ ქართულ თანამედროვე პოეზიას. ეხლა მეტროს ვაგონებში განთავსებულია იქ, სადაც ჩვენ ხელით გვიკავია, აი ზუსტადაც რეკლამა არის ხოლმე, იქ შოთა იათაშვილის და მაია სარიშვილის ლექსები არის 4 ენაზე, უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, არის ქართულ ენაზე, ინგლისურად, ჰოლანდიურად და ფრანგულად. 4 ენაზე შეგიძლია წაიკითხო ქართულ თანამედროვე პოეზიას გაეცნოთ. ეს არის მე-9 საერთაშორისო პოეზიის ფესტივალის ტრანსპოეზიის ფარგლებში ტარდება და მიზანია რომ მთელი ევროპული ენები შეაგროვოს, ესე გააცნოს და შეაგროვოს საჯარო ტრანსპორტში. რა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ რო გავედით ამ ევროპული ოჯახის წევრები რომ ვართ, ეს კიდევ უფრო მახარებს და ვულოცავ შოთასაც და მაიასაც ამ ძალიან დიდ წარმატებას. ესე იგი დღევანდელი ისტორიების მოსმენის შემდეგ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ამაყივა რომ ვარ ქართველი. აი რა ხდება, ვიპყრობთ მსოფლიოს, ხო? უკვე დავიპყარით. უკვე დავიპყარით და კიდევ ძალიან ბევრი ახალი ამბავი ხდება კულტურის სფეროში, შესაძლებლობა გვაქვს რომ ვნახოთ ახლა რა ხდება ბათუმის კინოფესტივალზე, ბიაფი გახლავთ ბათუმის საავტორო ფილმების ფესტივალი და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ბათუმის ფესტივალის ორგანიზატორის ზვიად ელიზიანის ინტერვიუ, სანამ განვიხილავთ კულტურის ამბებს, მანამდე ზვიადი მოემზადება, გვექნება ჩართვა. კი ბატონო. აბა რა ხდება კულტურაში? თბილისის ფოტოფესტივალი 2018 გაიხსნა. ფესტივალი აგვისტოს ომის 10 წლის თავს ეძღვნება და მისი მიზანია საქართველოში რუსული ოკუპაციის პროტესტი ერთგვარი არტისტული გამოხატულებით. გახსნაზე ცნობილი ფრანგი ხელოვანის კრისტიან ბარანის სპეციალურად ამ ფესტივალისთვის მომზადებული მასშტაბური მულტიმედია პროექტი იყო წარმოდგენილი, რომელიც ხელოვანმა წელს აგვისტოში საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მოგზაურობისას გადაიღო. პროექტს მრავალეკრანიანი ინსტალაციის ფორმა აქვს. გარდა ფრანგი ხელოვანისა, ფესტივალში ქართველი არტისტებიც მონაწილეობენ. თბილისის ფოტოფესტივალი 2018 20 სექტემბრამდე გაგრძელდება. ფოტოფესტივალი გაიხსნა ძალიან დიდი ვიდეო ინსტალაციით, უბრალოდ მულტიმედიური ინსტალაციით, რაც მანამდე არასდროს არ გაგვეკეთებია.
თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი 14 სექტემბერს გაიხსნა და 30 სექტემბრამდე გაგრძელდება. ფესტივალის პირველი 3 დღე ლეგენდარულ მოცეკვავეს, ქორეოგრაფსა და მსახიობს მიხაელ ბარიშნიკოვს დაეთმო. მიხაელ ბარიშნიკოვი ქართველი მაყურებლის წინაშე მონოსპექტაკლით ბროდსკი ბარიშნიკოვი წარსდგა. სპექტაკლი ნობელის პრემიის ლაურეატი პოეტის იოსიფ ბროდსკის ლექსების მიხედვითაა დადგმული. ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ ცენტრში ხატია ბუნიათიშვილის კონცერტი გაიმართა. პიანისტმა რახმანინოვის მეორე კონცერტი თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად შეასრულა. კონცერტს ვახტანგ კახიძე დირიჟორობდა. ხატია ბუნიათიშვილის გამოჩენას სცენაზე განსაკუთრებული ოვაციები მოჰყვა. კონცერტზე დასაცრები ბილეთები 2 საათში გაიყიდა. პიანისტის დატვირთული გრაფიკის გამო კონცერტის დამატება ვერ მოხერხდა. მე ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე როგორც დირიჟორმა. მე მგონი ორკესტრმაც და ეს ამის შედეგად არის ხოლმე, როდესაც აი ესეთი შესრულება მიიღწევა ხოლმე. ვცნობ, რომ სადაც არ უნდა ვიყო მსოფლიოს რომელ წერტილში, სიყვარულით და ენერგიით მავსებს მხოლოდ საქართველოში ჩატარებული კონცერტი, იმიტომ რომ აქ ყველაფერი გულწრფელია. მე ვარ სრულიად გულწრფელი და გავცემ სასწრაფო სიყვარულს, რომელიც ამ ქვეყნისადმი აქნებამდე რამ ხალხისადმი მაქვს, ჩემი ხალხისადმი. და ვღებულობ ასევე უშრეთ ენერგიას და სიყვარულს მათგან. ამიტომ ძალიან მადლიერი ვარ. მე შევივსე მთელი წლის ენერგიით და ოცება დავბრუნდები სხვა პროგრამით, სხვა გეგმებით, სხვა პროექტებით. ღია სივრცე თეატრის, კინოს, მუსიკის, ვიზუალური ხელოვნების და სამეცნიერო სფეროს წარმომადგენლებისთვის. ყოფილ ელექტროქარხანაში სახელოვნებო კომპანია ღია სივრცე გაიხსნა, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოში ვიზუალური და საშემსრულებლო ხელოვნების განვითარებას. სახელოვნებო კომპანიის მიზანია აღმოაჩინოს არტისტები და მისცეს მათ პროფესიული უნარჩვევების განვითარების, თვით გამოხატვის და ერთმანეთთან კომუნიკაციის შესაძლებლობა. იმიტომ ავრჩეთ ისანში ღია სივრცის გახსნა, რომ მგონია რომ უკვე დროა ცენტრიდან გავიდეთ, დავიწყოთ დეცენტრალიზაციის პროცესი და ვილაპარაკოთ აქტუალურ საკითხებზე იქ, სადაც მანამდე არ ვილაპარაკეთ. ბათუმის სახელმწიფო მუსიკალურ ცენტრში ბათუმის საავტორო ფილმების მე-13 საერთაშორისო კინოფესტივალი ბიაფი საზეიმოდ გაიხსნა. ქართული კინოს 110 წლის თავთან დაკავშირებით კინოფესტივალის გამხსნელ ფილმად ქართული კინოს კლასიკა 1929 წელს კოტე მიქაბერიძის მიერ გადაღებული ჩემი ბებია შეირჩა. ბიაფის კინოფესტივალი 8 დღეს გაგრძელდება და 30 ქვეყნიდან 40-მდე მოკლემეტრაჟიანი და ამდენივე სრულმეტრაჟიანი მხატვრული და დოკუმენტური ფილმი იქნება წარმოდგენილი. გადასარევი გახსნა ქონდა ბიავს არაჩვეულებრივი კინო კოტე მიქაბერიძის ჩემი ბებია ნამდვილი შედევრი 1926 წელს გადაღებული და ეხლა მინდა რომ ყველა დეტალი და წვრილმანი გამოვკითხოთ ზვიად მოგესალმებით გამარჯობა ზვიადი გახლავთ ბათუმის საავტორო ფილმების ფესტივალის მენეჯერი. ზვიად გაიხსენით ზღაპრულად, პროგრამა უკვე დაწყებულია, ძალიან ბევრი სტუმარი ყავთ და თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ სექციებზე, რა სექციებია, რა პლატფორმებია, საკონკურსო ფილმებზე, გამოვყოთ თუ შეიძლება ქართული ფილმები, რა მოლოდინებია და კიდევ რა პლატფორმებია და რამე კიდევ სიახლე ხომ არ დაგიმატებიათ წელს. მოკლედ მოგახსენებთ საკონკურსო სექციას რაც შეეხება ჩვენ გვაქვს 3 საკონკურსო სექცია ეს არის მხატვრული, დოკუმენტური და მოკლემეტრაჟიანი ფილმების სექცია. მხატვრულ სექციაში წარმოდგენილია 10 საკონკურსო ფილმი, მათ შორის არის ერთი ქართული ნამუშევარი, ანუ შედგება თინათინ ყანჯიშვილის ფილმის ჰორიზონტის ქართული პრემიერა. დოკუმენტური კინოში წარმოდგენილი არის 8 დოკუმენტური ფილმი, ხოლო მოკლემეტრაჟიანში 25 მოკლემეტრაჟიანი ფილმი, საიდანაც 5 არის ახალგაზრდა ქართველი კინორეჟისორის ნამუშევარი. გარდა საკონკურსო სექციებისა, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს სხვა დამატებითი არასაკონკურსო სექციები, რომლებიც არანაკლებ საინტერესოა ცხადია. ერთ-ერთი გამორჩეული სექცია ყველა წელს არის ეგრეთ წოდებული დიდოსტატთა კოლექცია. სადაც წელს ნაჩვენები გვექნება ისეთი რეჟისორების ნამუშევრები, როგორიც არის ლარს ფონ ტრიერი, კიმ კიდუკი, ალი ჩანგდონგი, პაվել პავლიკოვსკი, ასგარ ფარადი, კასპარ ნოე. და ასევე სპეციალური ჩვენებებით იქნება ნაჩვენები კირილ სერებრენიკოვის ფილმის ზაფხული, რომელიც 80-იანი წლების როკ სცენას ეხება, რუსეთში არსებულ როკ მუსიკის სცენას და ასევე ნაჩვენები გვექნება ძალიან საინტერესო ფილმი 2015 წლის ნამუშევარი ბერლინის 80-იანი წლების მუსიკალური ანდერგრაუნდის შესახებ, რომელსაც წარადგენს მუსიკალური პროდიუსერი, საკმაოდ ცნობილი მუსიკოსი მარკ რიდერი.
ასევე ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი აქცენტი ქართულ კინოზე წელს, გამომდინარე იქიდან, რომ 100 წლის თავია ქართული კინოს. ანუ ჩვენი ერთ-ერთი სექცია ამ მხრივ ქართული პანორამის სექცია, სადაც არასაკონკურსო ჩვენებით ვაჩვენებთ 13-მდე ქართულ ფილმს, ანუ მოკლემეტრაჟიანი, დოკუმენტური და მხატვრული ფილმები ოღონდ არასაკონკურსო ჩვენებით და ასევე ამ თარიღის აღსანიშნავად ჩვენ შემოვიღეთ წელს ერთი პატარა სექცია ქართული კინოკლასიკა დავარქვით და ამ სექციაში ნაჩვენები იქნება 4 ქართული კინოს კლასიკა, ანუ აღდგენილი ვერსიები, ეს არის გიორგი შენგელაიას ფიროსმანი და ალევარდობა, ასევე მიხეილ კალატოზიშვილის ჯიმშვანთე და ჩემი ბებია კოტა მიქაბერიძე. და ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო იქნება მაყურებლებისათვის, იმიტომ რომ ბევრისათვის, მით უმეტეს ახალგაზრდებისათვის ალბათ პირველი შეფრთხილება იქნება, როცა ამ ფილმებს დიდ ეკრანზე იხილავენ. ასევე მოკლედ შევეხებოდი ჟიურის შემადგენლობას. ჟიურიში ჩვენ გვყავს ანუ მხატვრულ სექციას უხელმძღვანელებს სერგეი რახლინი, რომელიც წარმოადგენს ჰოლივუდის უცხოენოვანი პრესის ასოციაციის თავმჯდომარეა, რომელიც ატარებს ოქროს გლობუსის დაჯილდოებას. დოკუმენტურ ჟიურის ხელმძღვანელობს ცნობილი დოკუმენტალისტი ვიტალი მანსკი, მოკლემეტრაჟიან სექციას ნიკოლაი ხომერიკი რუსეთიდან და ასევე ჩვენ გვაქვს წელს პირველად ქართულ კინოკრიტიკოსთა ჟიური, რომელიც ბიაფისა და ეროვნული კინოცენტრის ერთობლივი თანამშრომლობით ხორციელდება. და აი ამ კინოკრიტიკოსთა ჟიურიში გვყავს 3 ქართველი კინოკრიტიკოსი, გოგი გვახარია, ლელა ოჩიაური და თეო ხატიაშვილი. უღმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. გადასარევია ფანტასტიკური პროგრამა არის, ძალიან ვრცელი, დიდი ქართული კინო წარმოდგენილია, ძალიან ფლად, როგორც კლასიკა. დოკუმენტურით, მოკლემეტრაჟიანით და ახალი ფილმებით ნამდვილად საამაყოა. შეგახსენებთ, რომ ეს ჩართვა იყო ბათუმიდან და ზვიად ელიზიანმა გაგვიზიარა მთლიანად პროგრამა, მოგვიყვა ყველაფერი დაწვრილებით. ძალიან კარგი ჟიურის წევრები ყავს და უსურვოთ ძალიან დიდი წარმატება, განსაკუთრებით ქართულ ფილმებს, რა თქმა უნდა. გუშინ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და პოზიტიური ამბავი მოხდა, ესე იგი, თბილისში გვესტუმრა ქეთი მელუამ თავის დაბადების დღეზე ზუსტად 24 საათი დაჰყო და ევროპის მოედანზე ჩაატარა არაჩვეულებრივი კონცერტი. მაგრამ მე რაც არიცით, ის არის, რომ მე პირად, ესე იგი, გამიმართლა და გავიცანი ქეთი პირადად და უნდა მოგიყვეთ, რომ ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ, ძალიან სასიამოვნო ადამიანია. ყველამ კი ვიცით, რომ ძალიან მაგრამ მღერის, მაგრამ თან პიროვნული თვისებები აქვს ისეთი, რომ განსაკუთრებულად მომეწონა დამამახსოვრდა, სანამ მთელი მისი გუნდის ბარგი არ ჩამოვიდა, არ გამოვიდა და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ხანგრძლივი გადაფრენა ჰქონდა, დაელოდა თავის გუნდს და ყველა ერთად გამოვიდა. ჟურნალისტები რომლებიც გარეთ ელოდებოდნენ, ყველას დაუთმოწურო, ყველას ელაპარაკა. ამიტომ მინდა ხაზგასმით თქვა, რომ მართლა ძალიან კარგი ადამიანი, არა მარტო ნიჭიერი მუსიკოსი არის. პოზიტიური, ლამაზი, ძლიერი, ნიჭიერი გოგოა. ამიტომ ნატა ტაბიძემ და ვანო ანდიაშვილმა მოგვიმზადა რეპორტაჟი. მან ექსკლუზიურად ნაშუადღებს მისცა ინტერვიუ. ეხლა ვნახოთ, მე პირადად არ მინახავს. იუბილარ მომღერალს თბილისის აეროპორტში სიმღერით თაყვანისმცემლები და ახლობლები ხვდებიან. მსოფლიოში ცნობილი ქართული წარმოშობის მუსიკოსი ქეთი მელუა 34 დაბადების დღეს თბილისის ცაზე შეხვდა. მიზეზი თბილისის ცის ქვეშ დაგეგმილი კონცერტი იყო. მე თვითფინავზე რომ ვზივარ, აი საქართველოში რომ მოვდივარ, აი ვიქცევი ბავშვად. ისე მიხარი, აი ცოტა არა ლოგიკური და არანორმალური სიყვარული არის ჩემთვის. არანორმალურად დატვირთული გრაფიკის მიუხედავად საქართველოში მხოლოდ 24 საათიანი ვიზიტის დროს ნაშუადღებთან ექსკლუზიური ინტერვიუ მაინც დაიგეგმა. გამარჯობა, როგორ ძანდებით? მადლობა და მომღერალს კონცერტის წინ რამდენიმე საათით ადრე სასტუმროში შევხვდით და მილოცვები გავცვალეთ. ნაშუადღებს ახალი სიცოცხლე მსოფლიო ვარსკვლავმა მიულოცა. ნაშუადღებს გილოცავთ ქეთისგან. ინტერვიუ ბრიტანულნარევი ქართულით, თუმცა საოცარი გულწრფელობით და ღიმილით გაგრძელდა. პატარა სიკრეტს გეტყვი, რომ მე უთხარი, ესე იგი, დამირეკეს, რომ ძალიან გვინდა კონცერტი თბილისში ჩატარება და რა რიცხვები და მომცეს რა რამოდენიმე ფარგლები და 16 ვიფიქრე სექტემბერი ჩემი დაბადების დღე თბილისში დიდი სიამოვნებით ჩამოვალ და კონცერტს გავატარე.
სასურველი შეხვედრა მაყურებელსა და ქეთი მელუას შორის შედგა. ევროპის მოედანზე შეკრებილი ასობით ადამიანისგან სწორედ ის ემოცია მოდიოდა, რომელსაც მომღერალი საქართველოს უკავშირებს. სიტყვა საქართველოზე პირველი რა გახსენდება? სითფო. სცენაზე ქეთი მელუას 7 ალბომიდან ამოკრეფილი საუკეთესო სიმღერები შესრულდა. კონცერტი ბრიტანულ სიმღერებს დაეთმო, რომელთაც წინ სცენიდან მოყოლილი ქართული ისტორიები უძღვოდა. ისე ვამაყობ და ისე მიხარია. ქართველი მუსიკოსი ქეთი მელუა თუ ბრიტანელი? იცი რა, ალბათ ვიტყოდი, რომ ბოდიში ცოტა ისე დაგიხატავ. ზემოდან ბრიტანელი ვარ, აი on the surface. და ღრმად და აი ნამდვილად ქართველი. დაბადების დღის ნამდვილი ქართული საჩუქარი ქეთი მელუას მოულოდნელად დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ გადასცა. თბილისობის დღესასწაულამდე დაახლოებით 1 თვით ადრე მომღერალს საპატიო თბილისელის წოდება მიენიჭა. საღამოს კიდევ ერთი მოულოდნელი სიურპრიზი სცენაზე გორის ქალთა კამერული გუნდის გამოჩენა იყო. ერთი უცნაურობით. მობილურები რო ავანთოთ? ცნობილი სიმღერა ეხა სხვა რა უნდა ვიმღეროთ, აბა? კონცერტამდე ჩაწერილ ინტერვიუში ნათქვამი თითოეული სიტყვა სცენაზე განამტკიცა და საღამოს სპონტანურად ფავორიტი კომპოზიციით დაასრულა. რომელია შენი საყვარელი ქართული სიმღერა? ალბათ თუ ასე ტურფა იყავი, გადასარევია. თუ ასე ტურფა იყავი, ატვერ გამჩნევდია. მადრომ სიყვარულისთვის ვერ გამივია. სცენის მერე ტვინი გაქვს ცაში რა. გადაცემა კონცერტი იყო და აუცილებლად უნდა მიულოცოთ ქეთის დაბადების დღე მთელი ჩვენი ჯგუფით. ნაშუადღების სახელით ვუსურვოთ მას წარმატება, ბედნიერება, წინსვლა და ასევე მიულოცოთ საპატიო მოქალაქის რომ მიენიჭა. ნამდვილად იმსახურებს. ძალიან ლამაზი, ძალიან ჭკვიანი, ნიჭიერი, არაჩვეულებრივი ხმის პატრონია ეს გოგო. ისეთი რეპორტაჟი იყო, რომ აი გულში ავღიღინდი. გავბედავ ხმამაღლა ღირს, მაგრამ საინტერესოა ჯობას სამზარეულოში შევიხედოთ და ისინი თუ არიან სიმღერის ხასიათზე, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი კერძის მომზადება გადაწყვეტეს და ქალებიც კი ცოტა რთულად ართმევენ თავს. მოგესალმებით მიშა, გილოცავ. ესე იგი მიშა არის, მაგრამ მე მაინც აუცილებლად. მე მიშას ვილოცავ, რომ არის ჩვენთან ეთერში პირველად და არის ჩვენი პირველი სტუმარი. აი ასე. ნამდვილად მისალოცია. აი ერთი კითხვა მაქვს. ამ სპორტსმენმა კაცებმა რატო გადაწყვიტეთ ხინკლის გაკეთება? სპორტსმენმა კაცებმა რატო გადავწყვიტეთ ხინკლის გაკეთება და გეტყვით ეხლავე, ჯერ კარგად წარვადგენ ჩემს სტუმარს. ეროვნული ნაკრების წევრი, წყალბურთელი და წყალბურთის კლუბ დინამოს ერთ-ერთი დამფუძნებელი და დირექტორი მიშა ბაღათურია. რაც შეეხება ხინკალს, ხინკალი არის ზომიერების დაცვა ხინკალში მთავარი თორე. ნახშირწყალი, ცილა, ძალიან კარგი ის არის. ზომიერად. მიქსი ზომიერად, ხო? და ნუ კუჭებს მოვერიდო. რა თქმა უნდა. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, გილოცავ თქვენ ეთერში გასვლას. და იმედია რომ ძალიან მაგარი გადაცემა იქნება დიდი რეიტინგი. მიშა, მაინტერესებს თქვენი ხინკლის რეცეპტი როგორია? მწვანილით აკეთებთ თუ უმწვანილოთ ძირათი? ეს არის უმწვანილო ხინკალი, აქ არის ყლიავი, ესეთი მთიულური მშუმელი, ცოტა ხახვი, წითელი წიწაკა და გემოვნებით მარილი.
ჩვენიერია. მელოდებით ხინკალს. გემრიელი იქნება ნამდვილად. მე მგონი დროა დავიწყოთ და თქვენ შეგიძლიათ კარგად მოკავათდეთ, როგორც ხართ მოკავათებული, ასევე გააგრძელოთ და ჩვენ დავიწყებთ სადებას, ხინკლისას, დავიწყებთ მოხვევას და თან მიშასგან საინტერესო ამბების გაგებას ეხლა. როგორ ხო, ფარს რაც შეეხება, გვაქვს საქონლის და ღორის ხორცი შერეული. ცომი გაგვწელებულია, ერთს მე ავიღებ ესე. და მიშა, რაც შეეხება ეროვნული ნაკრები არის, თავარი ამბავი, ეხლა ვისაუბროთ ეროვნულ ნაკრებზე, ევროპის თასის თამაშები უწევს, ხო? კი, ეხლა უწევს ევროპის თასის თამაშები ეროვნულ ნაკრებს. ჩამოვედით ევროპის ჩემპიონატიდან 2 თვის წინ, დასვენება იყო და ეხლა დაიწყება მზადება ევროპის თასისთვის. ჯგუფი ჯერ უნდა გადაწყდეს, საჯგუფი იქნება, კენჭისყრა იქნება ცოტა ხანში და სისტემა იქნება ესეთი, რომ 4 გუნდი იქნება ჯგუფში, იქნება სულ 4 ჯგუფი, 16 გუნდი იქნება მონაწილეობს ევროპის თასზე და სახლი გასვლა იქნება. სახლი გასვლა, ამიტომ ქართულ მზადება, სადაც ახსენეთ, აუცილებლად ჩვენს უნდა გადავიდეთ მზადებას და ფარში გადმოვიდეთ. ხო, მე ვიქნები შენი ასისტენტი და შევასრულებ ნებისმიერ დავალებას, რომელსაც უნდა ავიღოთ. კი ბატონო, ორი კოვზი ნიშნავს იმას, რომ მეც თავისუფლად შემიძლია ესე გადმოვიღოთ. ცენტრში ვათავსებთ, ხო? ცენტრში ვათავსებთ და შემდეგ ვიწყებთ შეხვევას. ესე, დავიწყეთ შეხვევა და მე მაინტერესებს შენ ძალიან დიდი ხანი დაახლოებით 10 წელი ცხოვრობდი საზღვარგარეთ. კი. როგორი იყო მაშინ, აი რითი ირთობდი თავს და როგორი იკვებებოდი, ანუ სამზარეულოში თუ ირთობდი თავს და არა უშავს მოხვევაში, არა უშავს. ესე? კი, შვენიერი. სამზარეულოში კი ვირთობდი თავს, ესე იგი. რა იყო შენი ისეთი? ჩემი ძირითადი კერძი იყო პასტა. შენ ხა იცი სპორტსმენი ხარ, პასტა არის ძალიან კარგი თამაშწინ, ნახშირწყლები, ენერგია, თამაშის წინ ბევრი ნახშირწყალი, შედარებით მცირე რაოდენობით ცივა. კი ბატონო, კი ბატონო. და ძალიან მარტივი იყო, მე ძალიან მიყვარს დიდი სამზარეულო, მქონდა ძალიან დიდი სამზარეულო, საღამოობით შუადღეს ვჭამდი გუნდთან ერთად კაფეში ან რესტორანში და საღამოს მე თვითონ ვიკეთებდი ძირითადად პასტა მიყვარდა ძალიან. ეს ძირითადად რასაც აკეთებდი, ესეთი გამორჩეული საფირმო კერძი, რასაც მეგობრებს უმზადებდი ხოლმე თუნდაც ესე რაღაცა გამოდის. პირველი მოხვევისთვის მე მგონი არ ამიშავს. შენ ძალიან კარგად გამოგდის ნამდვილად. ხო, საფირმო კერძი, აი მიშა ბაღათურია საფირმო კერძი, რაც დარჩა, თუნდაც იქ უცხოელ მეგობრებს, აი მიშა რო ამას ესე მაგრა აკეთებდა, რა თუ იყო ეგეთი კერძი. კი, ძალიან მიყვარს კიდე ქათმის ფილე. კი ბატონო, ექსპორტული რაციონიდან ქათმის ფილე. ნაღების соусთან და სოკოსთან ერთად, შაუ პიმპილი. ხდება და ზემოდან პარმეზანი. მე ამ რეცეპტზე აუცილებლად შეგაწუხებ ცალკე. კი, აუცილებლად გელი. მიშა, ხელები კი ფქვილიანი გვაქვს რა. და მაინც გთხოვ მე შენ მოგცემ ახლავე ტილოს, აი ესე. ეს ტილო, მე მოხვევას გავაგრძელებ და აუცილებლად გთხოვ ამოიღო შენი მობილური ტელეფონი და დაჩეკინდე ჩვენი ნაშუადღების სამზარეულოდან. ეს იქნება ყველა სტუმრისთვის გამოწერილი. მეორეც ძალიან კოხტად მოვახვია მე მგონი. დავჩეკინდე ნაშუადღებს, კი ბატონო, Facebook-ზე რასაკვირველია. აი ესე. ასე დავჩეკინდეთ. მგონი მაყურებელმა აუცილებლად ესე ახლო ხედით უნდა ნახოს ჩემს მიერ მოხვეული ხინკალი, აი ესე. რა შვება აბა ჩვენი ჩეკინი? აი ვეძებ. ნაშუადღებს პირველ არხზე. ნაშუადღებს პირველ არხზე. კი ბატონო. კარგი და მიშა, იცი რა მაინტერესებს? აი სპორტის მნიშვნელობა, ანუ იყო აქტიური სპორტსმენი, კი ბატონო, კარგია, მაგრამ გარდა იმისა, რომ შენ კარიერას მიხედო, კიდევ აი შენი აზრით რა ვალდებულებები და პასუხისმგებლობები აქვს სპორტსმენს, თუნდაც საზოგადოების და თუნდაც ახალი თაობის წინაშე ეს მაინტერესებს. ჩვენ ახლა ჩართულები ვართ მე და ჩემი ორი მეგობარი, რომელმაც დავაფუძნეთ დინამო თბილისი, აღვადგინეთ უბრალოდ, აღვადგინეთ დიდი კლუბი და ძალიან დიდი ხანია ჩართულები ვართ ბავშვთა წყალბურთის და ცურვის განვითარებაში. გვაქვს უკვე ჩვენი აუზი ბაგებში, ცურვისა და წყალბურთის აკადემია დინამო, ესე ქვია, სადაც 3-დან 13 წლამდე ბავშვებს ვავარჯიშებთ ჩვენი პროგრამით, ესე ვთქვათ, სტუმრობად, მაგრამ კერძიც არ დაგვავიწყდეს, თან მოვახვიოთ,
თან გავაგრძელებთ. ბავშვებზე საუბრობდით. ნაჩექინი მე მგონი გავაკეთე, მაინც გადავამოწმო, ხო? მე მგონი მიშა გაურბის მოხვევის პროცესს. აი. კი, მიშა დაჩექინებულია და ვაგრძელებთ ხინკლის მოხვევას. კი. კარგი, და ანუ სპორტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვებში, ამაზე ვთანხმდებით და სპორტული წარმატების გარდა კიდევ რას აძლევს ბავშვს სპორტი და რა შეეხმარება მას? ანუ შენც როგორც გუნდური სპორტის წარმომადგენელი, მორაგბე. კი, აუცილებლად. ძალიან კარგად რომ გუნდურობა აძლევს ბავშვს, ანვითარებს და როგორც ერთმანეთის ზრუნვაზე, მეგობრობაზე ეს რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბავშვს აძლევს, რომელიც სპორტის მიღმა ნებისმიერ საკითხში აუცილებლად გამოადგება. რა თქმა უნდა, აუცილებლად და ეს იგი მიშა ლევან, იცით რა მაინტერესებს? რამდენად მნიშვნელოვანია რომ ბავშვი იყოს დაკავებული სპორტით? უწყობს თუ არა ეს მათ კარგ ხასიათს ხელს? რა თქმა უნდა უწყობს, რა თქმა უნდა. ჩემ ხასიათს ამ თუმცა ეს ამის შესახებ რეკლამის მერე გვიპასუხეთ ამაზე. ეხლა ვნახოთ რეკლამა ჩვენს გადაცემაში. მოიფიქრეთ მანამდე პასუხი. არჩევნებთან დაკავშირებულ თქვენთვის საინტერესო საკითხზე ინფორმაციის მისაღებად დარეკეთ ცესკოს სატელეფონო ცენტრში ნომერზე 251 00 51. გამარჯობა, ჩემთლია დაგეხმაროთ. წერილობით უნდა მომართოს ცესკოს. მხოლოდ ყრუდას მენადაქვეითებული პირებისთვის განკუთვნილია ვიდეოზარის მომსახურება. თქვენი სურვილის მიხედვით ოპერატორები გიპასუხებენ ქართულ, მადლობთ რომ სარგებლობთ ჩვენი სერვისით. აზერბაიჯანულ, სომხურ ენებზე. საპრეზიდენტო არჩევნებისთვის არასამუშაო საათებში შეგიძლიათ ხმოვანი შეტყობინების დატოვება. ხოლო ცესკოს ვებგვერდზე მოქალაქეებს, როგორც საქართველოდან ისე საზღვარგარეთიდან, ონლაინ ჩატის მეშვეობით კონსულტაციას გაგიწევენ. მოქმედებს ინფორმაციის ავტომატურად, ხმოვან რეჟიმში და მოკლე ტექსტური შეტყობინებით მიღების სერვისები. 2018 წლის 1 ოქტომბრიდან თბილისში ნებართვის გარეშე ტაქსით მომსახურება აკრძალულია. ტაქსების რეგისტრაცია ამავე წლის 1 აგვისტოდან დაიწყო. ნებართვის მისაღებად აუცილებელია ელექტრონული განაცხადის შევსება ვებგვერდზე taxi-tbilisi.gov.g. ნებართვის მიღება შესაძლებელია როგორც მძღოლის საკუთრებაში, ასევე მესამე პირის, მათ შორის იურიდიული პირის საკუთრებაში მყოფ ავტოსატრანსპორტო საშუალებაზე. 2018 წლის 1 ოქტომბრამდე მიღებული ნებართვა მოქმედია 2019 წლის 1 ოქტომბრამდე. ტაქსით მომსახურების ნებართვის საფასური შეადგენს 100 ლარს. ჰიბრიდული ავტომობილის შემთხვევაში 50 ლარს. ელექტროძრავიანი სატრანსპორტო საშუალების შემთხვევაში კი სრულად უფასოა. მძღოლი ვალდებულია ელექტრონულად მიღებული სანებართვო მოწმობა ამობეჭდოს და განათავსოს სატრანსპორტო საშუალებაში თვალსაჩინო ადგილას. დეტალური ინფორმაცია იხილეთ თბილისის მერიის ვებგვერდებზე განთავსებულ სახელმძღვანელო ინსტრუქციაში. ან მიმართეთ შესაბამის რაიონულ გამგეობებს. რეგისტრაციის გავლა ასევე შესაძლებელია იუსტიციის სახლში. იპოვე შენი თავი, იპოვე შენი უბანი. აკრიფე cesco.g. გადაამოწმე მონაცემები ამომრჩეველთა ერთიან სიაში. შეიყვანე პირადი ნომერი, შეიყვანე გვარი, გაიარე უსაფრთხოების ზომები. რუკის საშუალებით ნახე, თუ სად უნდა მისცე ხმა არჩევნების დღეს. გადაამოწმე მონაცემები კომპიუტერის, მობილურის, პლანშეტის და სწრაფი გადახდის აპარატის საშუალებით. გაითვალისწინე, სიაში ცვლილებების მოთხოვნა შესაძლებელია 10 ოქტომბრამდე. cesco, დემოკრატიის სერვისი. ცხოვრება დამოკიდებულია ამბებზე, რომელიც ქმნის რეალობას. ფიქრობ და განიცდი თითოეულ ამბავს და მოვლენას. შეაუტევს განადგურებულია სასოფლო სამეურნეო. იცოდე მეტი მოვლენის შესახებ ნიშნავს გაიგო ის, რაც შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ქვეყანა ვიზა ლიბერალიზაციის შედეგებს აქვს. რთულია ხალხის სახელით დასვა კითხვები და კიდევ უფრო რთულია მიიღო პასუხები. საპრეზიდენტო არჩევნების შეტარდება. ფიქრობ, რომ ამბავი მარტივად და გასაგებად უნდა გადასცე. პირდაპირი წესით აირჩევა. ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ სამყარო უკეთესობისკენ, ან ვიყოთ მისი უკეთესი ნაწილი.
7 სექტემბრიდან კაცები პირველზე. პირველ არხზე იწყება. განსხვავებულად მოთხრობილი მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბები. ის, რაც ზედაპირზე არ ჩანს. გლობალური მოვლენების სიღრმისეული ანალიზი. რა ხდება მსოფლიოში? ინფორმაციას მიიღებთ ყველგან. განხილვას მოისმენთ მხოლოდ აქ. 42 პარალელი. პირველ არხზე. მე თქვენთან ერთად ვარ იმ პროცესების მონაწილე, რაც ქვეყანაში ხდება. უწყვეტი საინფორმაციო ნაკადიდან აქტუალურია ის, რაც გავლენას ახდენს ჩვენს ყოველდღიურობაზე. დრო ირჩევს თემას, თემა გვკარნახობს სტუმარს. ჩვენ ვისმენთ შეფასებებს, განსხვავებულ პოზიციებს და მოსაზრებებს აქტუალურ თემაზე. ჩემი ვალდებულებაა თქვენამდე მოვიტანო თავარი. ყოველ პარასკევს 22 საათზე. აქტუალური თემა მაკაცინცაძესთან ერთად პირველ არხზე. ეს ინფორმაცია ცვლის სამყაროს და ჩვენ ყველა ამ სამყაროს ნაწილი ვართ. მოვლენას თქმიან ადამიანები. ობიექტური ინფორმაცია ქმნის რეალობას, რომელშიც ჩვენ ერთად ვცხოვრობთ. პროტესტის ახალი ტალღა დედაქალაქში. ვინ წავა და ვინ დარჩება? ცვლილებები ჩვენს გარშემო. დინარე ნესტან კალაპოტი იცვალა. რატომ გამოვიდა მწყობრიდან? ყოველდღიური მოვლენები და ფაქტების შეჯამება. უხილავი მკვლელი თბილისში. მიკროავტობუსი გზის სავალი ნაწილიდან ხევში გადავარდა. საინტერესო აღმოჩენები და მსოფლიოს შეცნობა. მართლმადიდებლური სამყარო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე იმობს. გაეროს ბავშვთა ფონდის ბოლო კვლევაში გამოვლენილი ფაქტორები. ახალი კვირა, ახალი გამოწვევებით. ყველა მოწმე ახლიდან იკითხება. ეს არის მინდელი შახტში ჩასასვლელი. ჩვენ შნით საზღვრებს, რომ თქვენ უკვე დაინახოთ ყველაფერი. ყოველ კვირას 21 საათზე ახალი კვირა იმე და დარსალიასთან ერთად პირველ არხზე. მე ირაკლი კაკაბაძე ვარ 43 წლის. თქვენი საყვარელი თამაშის ახალი სეზონი. ამ სეზონზე თქვენთან ერთად უამრავი რაუნდი უნდა ვითამაშო. პირველი არხის ახალი და ძველი სახეები მარტივი ლოგიკის სტუდიაში. არის. ნახეთ ნაშუადღების წამყვანების მხიარული საღამო. მე ვარ ირინა ისვანჯია, მიგყავს გადაცემა ნაშუადღებს ყოველ დღე. ეგ არის? ნამდვილად. გოჩა, მე ვარ თინა ლაღიძე, პროფესიით მსახიობი, ახლა უკვე პირველი არხის თანამშრომელი. პასუხია შუშა. ეგ არის გოჩა. და პოპულარული შოუების წამყვანების მომგებიანი ტანდემი. ძალიან გვინდა რომ სიამოვნება მივიღოთ პირველ რიგში. თუმცა მოვიგოთ. ხო, პრინციპი არ ხარ წინააღმდეგი. ორშაბათს საღამოს 8-ზე პირველ არხზე. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ გადაცემა ნაშუადღეს თქვენი პოზიტიური განწყობისთვის. ჩვენ ჯობას სამზარეულოში ცოტა ხანში დავბრუნდებით, გავიგებთ რამდენ ნაოჭიან ხინკლებს აკეთებენ ჩვენი სპორტსმენი ბიჭები. ორი პოზიტიური ადამიანის თანხვედრა ერთ სამზარეულოში ძალიან სასიამოვნოა და პოზიტივი სწორედ ის არის, რაც ჩვენ ძალიან გვჭირდება. სხვათა შორის ჩვენ გადაცემის დასაწყისში დაგკვირდით, რომ ყოველდღე ვეცდებით შეგიქმნათ კარგი განწყობა, რადგანაც ნეგატიური ინფორმაციის სიჭარბემ დადებითი ემოციები
ემოციების დეფიციტი შექმნა. სწორედ ამიტომ პირველი ნაშუადღების პირველ სასაუბრო თემად შევარჩიეთ პოზიტიური აზროვნების ძალა და რა არის ეს პოზიტიური აზროვნება. დაახლოებით 10 წლის წინ სოფლიოში ყველა ალაპარაკდა ამ პოზიტიურ აზროვნებაზე. საქართველოში ეს ცოტა მოგვიანებით შემოვიდა, თუმცა ახლა უკვე ძალიან აქტუალურია. და ირკვევა რომ თურმე ჩვენ თითოეულ ადამიანს ჩვენი ფიქრებით, ჩვენი პოზიტიური ფიქრებით შეგვიძლია გარდავქმნათ მთელი ჩვენი ცხოვრება. მოვიზიდოთ ყველაფერი საუკეთესო და მივიღოთ ის, რაც ჩვენ გვინდა. სხვათა შორის, ცნობილი ტელეწამყვანი ოპრა ვინფრი მის არაერთ ინტერვიუში ხაზგასმით აღნიშნავს, რომ მთელი მისი კარიერული წარმატება სწორედ შექმნა პოზიტიურმა აზროვნების ძალამ. ხო და მარიამ თუ პოზიტიურ აზროვნებაზე ვლაპარაკობ, აქვე უცებ ჩავაკეთე. თუ პოზიტიურ აზროვნებაზე ვლაპარაკობ, მაშინ ასე არ ვთქვათ, რომ ვეცდებით პოზიტიურ გადაცემებს, ვეცდებით რომ შემოგთავაზოთ პოზიტიური გადაცემების საინტერესო თემები. არა, ჩვენ შემოგთავაზებთ საინტერესო გადაცემას, პოზიტიურ გადაცემას. თავარია მაყურებელმა უნდა მიიღოს. ჩვენ რა თქმა უნდა, ყოველ დღე პოზიტივს სიყვარულს გავუშვებთ ჩვენს მაყურებელს. მე მოვიყვარ მაგალითს. სტატისტიკა დადე. სხვათა შორის ეს იშვიათი შემთხვევაა, როცა სტატისტიკა არ მომყავს და მაგალითი მომყავს. ესე იგი, ხო, სხვათა შორის იგივე ოპრას ინტერვიუში თავის დროზე ჯიმ ქერიმ მოყვა თავისი ისტორია, თავისი ახალგაზრდობის შესახებ, როდესაც არაფერი არ ქონდა, იყო ერთი ესეთი ღარიბი ბიჭი, რომელიც დადიოდა სამსახურში, ცდილობდა, მაგრამ ჯერ არაფერი არ გამოდიოდა. ხო და ყოველ საღამოს მიდიოდა როდეო დრაივზე. ესე და მოკალათდებოდა, დაჯდებოდა, დახუჭავდა თვალებს და ფიქრობდა, რომ მე ვხედავ, ესე იგი, როგორ გადმომცეს ოსკარი და მე ესე იგი უყვარ ვარ ყველას და მე ესე იგი ისეთი წარმატებული ვარ, რომ და ამას ყველაფერს ვიზუალურად ხედავ და მარიამი ხო რასაც მარიამ ვიზუალურად წარმოიდგენდა მოკლედ აი ეს ოსკარს რო დაიჭერს და რას გრძნობს ამ მომენტში. ხო და მე წავიდა კიდევ უფრო შორს. ეხლა ყველამ კარგად ყურადღებით მისმინეთ, იმიტომ რომ შეიძლება თქვენი ცხოვრება შეიცვალოს. აიღო ერთი მშვენიერ დღეს ფურცელი და კალამი და დაწერა 5 მილიონი დოლარი 1995 წლით და თქვა რომ მე ამ წელს უნდა ავიღო ესა და ეს ანაზღაურება ფილმისთვის. გავიდა 3 წელიწადი და დგა 1995 წელი და სულელი და უფრო სულელისთვის ჯიმ ქერიმ აიღო 5 მილიონი დოლარი. გოგოებო, გამზადეთ, ანიხტეთ ყველაფერი. ეს ადვილი თუ არის ეს საქმე. ეხლა მე ზუსტად ვიცი თინა რას დაწერს. თინას ფურცელში ეწერება პედრო ალმოდოვარი. არა, 5 მილიონს წერს. აი 5 მილიონი დაწერება ვნახოთ. სხვათა შორის, მთელი ბავშვობა ოცნებობდი ერთ რაღაცაზე. როგორც ჯიმ ქერი არ ვიცი, მაგრამ რიგითი მოქალაქე მეც მქონდა ოცნება ბავშვობის და არც მეტი, არც ნაკლები, აი ასრულდა დღეს ვზივარ და ვარ გადაცემა. ტელეწამყვანობაზე ოცნება. მთელი ბავშვობა მესიზმრებოდა თუ როგორ წავიყვანე გადაცემა. მე თქვა, მთელი ბავშვობა რაზე ოცნება. უნდა თქვა, აბა დაამიხდეს ოღონდ. რაზე? უცხო პლანეტელზე, რომელიც მოაკაკუნებდა პანჯერაზე. შემოწრება. მოგზაურო, სამოგზაურო. შენ ჯობია რომ არ აგისწრებ. ესე იგი, აი ვიზუალიზაცია. კანის ოქროს ტოტი 2019 წელი. ნახე როგორ დაუჩქარებია. ნამდვილად გაისად მინდა 5 მილიონი და ღმერთის უმაღლესი იმისათვის რომ გაისად კონდეს ეგ 5 მილიონი უნდა მოვიყვანოთ ახლა ჩვენთან სტუმრად ამ საქმის ექსპერტი თინათინ ბასილაია რომელიც გახლავთ შინაგანი ძალის ექსპერტი და თინათინ საინტერესო სტუდიაში ძალიან დიდი მადლობა მე ვხოთ მოიმარჯვოთ ტელეფონი და დაჩეკინგდეთ ჩვენთან გადაცემაში დროულად დაჩეკინგდით აი რა სიამოვნოა ფათაშორის მე ძალიან დიდი ხანია ვარ Facebook-ზე თქვენი მიმდევარი. ყოველთვის მინდოდა მომეწერა, ვერ მოვახერხეთ და ეხა აი აქ თქვენ მობძანთით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად და მაქვს იმის შესაძლებლობა რომ გაგიცნოთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის და გილოცავთ დაბადების დღეს. დიდი მადლობა. ესეთი პოზიტიური გარემოა, მგონი სწორად გილოს მოვხდი. ძალიან გვიხარია ესეთი შეფასება. თინათინ თქვენ ხართ შინაგანი ძალის ექსპერტი. გაგვიგია ყველაფრის ექსპერტი. ეს რაღაც ახალია და რომ აუხსნათ მაყურებელს, რა არის შინაგანი ძალა და რა კავშირი აქვს მას პოზიტიურ აზროვნებასთან. ეს არის ის ძალა, რომელიც ყველას გვაქვს, ეს არის რწმენა საკუთარი თავის საკუთარ ოცნებებში
და როდესაც ჩვენ ვიწყებთ უკვე საკუთარ თავზე მუშაობას და მაღალი მიზნების დასახვას, ასე ვთქვათ, დიდი მიზნების დასახვას და თუ ეს არის სხვა ადამიანებისთვისაც სასარგებლოდ, არა მხოლოდ საკუთარი თავისთვის, შემდეგ ძალიან დიდი ძალა იღვიძებს ჩვენში და ეს ძალა გვაკეთებინებს თითქმის შეუძლებელს მინდა გითხრათ და ეს წიგნი რომელიც აქ დევს, მე ვფიქრობ ამ ძალის შედეგი არის, რადგან ალბათ მე ამას ვერასდროს ვერ შევძლებდი თუ არა ეს სურვილი ძალიან დიდი სიყვარული, რწმენა და ოცნება. წიგნზე რამდენიმე დღის წინ გაიმართა წიგნის პრეზენტაცია. თქვენ წერთ ხოლმე ხშირად თქვენს Facebook გვერდზე და Instagram გვერდზე, რომ ეს წიგნი ამ წიგნის მიზანია მოუტანოს ადამიანს ბედნიერება ცხოვრებაში. საუბრობთ 4 შეკითხვაზე, რომელზეც პასუხის გაცემა შეძლებს იმას, რომ სრულიად გარდაქმნას ჩვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. ეს არის ერთგვარი სამუშაო, რევოლუციური პროცესი. ასე უწოდებთ თქვენ მას. რას ნიშნავს სამუშაო? რა არის ეს 4 შეკითხვა, რომლებიც პასუხის გაცემა დაგვეხმარება უკეთესობისკენ წავიყვანოთ. სამუშაო ეს არის თვითგამორკვევის ინსტრუმენტი, ეს არის საკუთარ თავზე მუშაობის სტრესულ ფიქრებზე და უარყოფით, რა თქმა უნდა, უარყოფით ფიქრებზე მუშაობის ინსტრუმენტი, რომელიც თითქმის ყველას გვაქვს სტრესული ფიქრები. ჩვენი ცხოვრება სავსე არის სტრესით, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ აი ამ ფიქრებზე და ამ ფიქრების გარეშე იგივე რეალობაში შევამჩნიოთ ის, რაც აქამდე იყო შეუმჩნეველი და უფრო ბედნიერებმა გავაგრძელოთ ცხოვრება ყოველგვარი კონფლიქტების, დაძაბულობის გარეშე და იმ უარყოფითი მოვლენების გარეშე, რასაც შემდეგ ჩვენი უარყოფითი ფიქრებით ვიზიდავთ ხოლმე ცხოვრებაში. და ეს 4 შეკითხვა თვითონ მისი ავტორი არის, აი ამ მეთოდის შემქმნელი, ქეთი, ამერიკელი სპიკერი არის, საკმაოდ ცნობილი და თქვენ ოპრა ახსენეთ, ოპრას საყვარელი სპიკერი არის, მან თავის გადაცემაშიც მოიწვია ქეთი, საინტერესო ჩანაწერი არის, გაზიარებული მქონდა. და ეს არის ინსტრუმენტი, რომ აი თუ მოგვივა რაღაც ნებისმიერი სტრესული ფიქრი, შეიძლება იყოს ვიღაცაზე გაბრაზებულები ვიყოთ, ან ვიღაცა მაწყენინა, ან გული მატკინა, ან მიმატობა, ან მიღალატა, რასაც შეიძლება მთელი დღე ვიფიქროთ, არა მხოლოდ მთელი დღე, შეიძლება თვეები და წლობით ვიფიქროთ და ეს ძალას გვაცლიდოს ჩვენ და როგორ გამოვიკლოთ აი ესეთი ფიქრები და ამ ფიქრების გარეშე შემდეგ ძალიან დიდი ძალა ვიპოვოთ საკუთარ თავში, სიხარული, ბედნიერება, რომელიც ჩვენი ნაწილი იქნება და არა უბრალოდ ზოგჯერ როგორც არის ხოლმე რომ გავიღიმებთ, მაგრამ შიგნიდან რო არ ვართ ხოლმე ბედნიერები, აქ პირიქით, რომ ეს სიხარული შიგნიდან როგორ ვიპოვოთ საკუთარ თავში. მაგრამ ხანდახან არის ისეთი მდგომარეობა, როცა მართლა ის კი არა რომ ვიღაცამ გაწყენინა, რეალური პრობლემაა ბავშვის ჯანმრთელობასთან. აი ნამდვილი ტრაგედია, რასაც ქვია. და ძალიან რთულია, როცა ბავშვი ყავს ავა, რაღაც მძიმე სენი აქვს. როგორ უნდა იპოვნოს მაშინ პოზიტივი და როგორ უნდა გაძლიერდეს და აი ეს რწმენა თუ უშველი საქმე. სხვათა შორის აი აქ ამ წიგნში არის განხილული ძალიან ბევრი მაგალითი. ეს არის დიალოგები ქეთთან, სადაც ის თავად მუშაობს ბევრ ადამიანთან, რომელთაც აქვს სხვადასხვა პრობლემები, ადამიანის გარდაცვალებაც, არა მხოლოდ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები და აქ მთავარი რაც ხდება არის რეალობის მიღება, რომ რაც ხდება ის რომ მივიღოთ და შემდეგ აქედან გამომდინარე გავაგრძელოთ მოქმედება. ჩვენ თუ ვფიქრობთ, რომ ეს ასე არ უნდა ხდებოდეს, ეს ძალას გვაცლის და ნახევარი, ასე ვთქვათ, ძალით ვაგრძელოთ მის გვერდით ყოფნას, მაგრამ როდესაც მუშაობთ იმ ფიქრებზე, რაც ჩვენთვის არის სტრესული, რომ მაგალითად ჩემი შვილი არ უნდა იყოს ცუდად, ან ესე არ უნდა ხდებოდეს, ეს ფიქრები თუ ქრება იმ მომენტში, რა მოცემულობაც გვაქვს, ჩვენს მაქსიმუმს ვაკეთეთ და მაქსიმალურად ვუდგებით ადამიანს გვერდით და ვარ ძლიერები, გაძლიერებულები, მშვიდები და არა სტრესით უფრო მეტად როგორ უნდა გამოვიმუშავოთ ეს? აი, რამე მაგალითი თუ არსებობს, ან ვარჯიში, დაუშვათ აი დილას გავიღვიძეთ ჩვენ თავს ვუთხარით სარკისიდან, რამე რჩევას ხომ არ მოგცემთ? როგორ დავიწყოთ პოზიტიური აზროვნება დილიდან? საინტერესო დილას არ ხასიათზე რომ გამიგია რომ აი ადექი საკუთარ თავს სარკისში ჩაიხედე, შეძახე რა ლამაზი ხარ, რა კარგი ხარ, როგორი ჭკვიანი ხარ, მოусმინე კარგ მუსიკას და ასე შემდეგ, მაგრამ ხშირად ამის დრო არ გვაქვს. აი ხდება ხოლმე. ასეც სხვადასხვა პრაქტიკული რეკომენდაციები შეიძლება მოგცეთ, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან მიყვარს ეს ყველაფერი, რაც პრაქტიკას ეხება, რაც შეიძლება საკუთარ თავზე გამოვიყენოთ და შემდეგ გაამართლოს და სხვასაც გაუწიოთ რეკომენდაცია.
ისტორია. მე მოგცემდით ყველას ესეთ რეკომენდაციას, რომ გავაკეთოთ აი დიდი ფურცელი, მიზნების კედელი, რომელსაც ვაკეთებ ხოლმე ყოველ ახალ წელს, მაგრამ ნებისმიერ წელს, ნებისმიერი თვეს ან პერიოდში შეგვიძლია გავაკეთოთ და უბრალოდ დავწეროთ, რაც გვინდა. შეგვიძლია დავახატოთ, შეგვიძლია სურათები მივაწებოთ და შემდეგ უბრალოდ ყოველდღე ამას რო შევხედავთ, საოცარი ენთუზიაზმი, საოცარი ძალა მოაქვს ამ ყველაფერს და შემდეგ რაც არის საინტერესო, ესენი ხდება ხოლმე, იმიტომ რომ როდესაც წერთ ის, რაც გვინდა და რაზეც ვოცნებობ, შემდეგ ჩვენი ქვეცნობიერი იწყებს უკვე ამაზე მუშაობას. ჩვენ რო გძინავს, ის უკვე მუშაობს და ის უკვე ისეთ მოვლენებს და სიტუაციებს გვაახლოვებს, სიტუაციებთან გვაახლოვებს, რომელსაც უბრალოდ ჩვენ ვერ შევქმნით. და ვიზუალიზაციის ძალაზე. ვიზუალიზაციაც, თუმცა მარტო ის რომ სარკესთან დავდგეთ და ჩვენთან შეუძახოთ, ეს კარგია, მაგრამ არასაკმარისი, იმიტომ რომ არის ხოლმე ზოგჯერ რომ ამას ვეუბნები ჩვენ თავს და მეორე ვიღაც შიგნით გვეუბნება რომ დარწმუნებული ხარ რომ ესეა, ხო არის ტყუები ჩვენ გადაცემაში კიდევ ერთი სტუმარი გვყავს, ეს გახლავთ ნეიროფსიქოლოგი ნინო მარგველაშვილი და საინტერესოა როგორ აფასებენ ფსიქოლოგები პოზიტიურ აზროვნებას და მის დადებით გავლენას ჩვენს ცხოვრებაზე. ქალბატონო ნინო, მოგესალმებით, მობრძანდით ხო? გამარჯობა. დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში. ალბათ უკვე დაჩეკინგდით ხო? მიცით ჩვენი ახალი წესის შესახებ. დაბრძანდით გთხოვთ და გითხარით. რას ფიქრობთ პოზიტიურ აზროვნებაზე? როგორ ახდენს ის დადებით გავლენას ჩვენ ცხოვრებაზე? ოღონდ ამის ფსიქოლოგიური ახსნა თუ არსებობს? პოზიტიური აზროვნება ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს არის ხერხი, რომ შენ შეინარჩუნო სიმშვიდე და გადალახო რაღაცა სხვადასხვა გამოწვევები ამ ცხოვრებაში, ხო? ეს არის საშუალება, რომელიც გაძლევს აი ამ სიმშვიდის ფონზე სწორი გაწყვეტილება მიიღო. იმიტომ რომ ჩვენი თავის ტვინი და მთელი ჩვენი სხეული ეს არის ორგანიზებული. თუ ჩვენ ვართ მშვიდნი, ხო? ანუ მოდუნებული ხარ, კარგად აცნობიერებ რა ხდება შენს სხეულში, შენს გონებაში და რა ხდება შენს გარშემო და ესეთი დადებითი ემოციები გაქვს, შენ უკეთეს გადაწყვეტილებებს მიიღებ, ხარ უფრო თანამგრძნობი ადამიანი, შეგიძლია სიკეთე აკეთო, კარგად ამოიკითხო მეორე ადამიანის სახის გამომეტყველება, ხო, რას განიცდის, ცუდად არის, ხო? ბევრად უფრო კონცენტრირებული ხარ, ყურადღებას კარგად ამოხლებ, ემოციური ბალანსი არის შენარჩუნებული, ანუ ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი დამხმარე გზა იმისთვის, რომ შენ თქვათ წახვიდე ეცადო შენ სულ პოტენციალს მიაღწიო. ნინო, ზოგისთვის ჭიქა ნახევრად სარიელია, ზოგისთვის კი ნახევრად სავსე. ერთი და იგივე მოვლენის მიმართ ადამიანების ასეთი განსხვავებული დამოკიდებულება რითი აიხსნება? არსებობს ბიოლოგიური განსხვავებები, ხო, ანუ ესე იბადების, თქვათ შენი გენეტიკური კოდი და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან დიდ გავლენას ახდენს შენი პირველი ურთიერთობები, შენი გამოცდილებები, უფროსი ადამიანი, ის ადამიანი, ვინც შენზე ზრუნავდა, როგორ რეაგირებდა შენს ტირილზე, შენს მწუხილზე, შენს ბედნიერებაზე, გაძლევდა საშუალებას გამოგეხატა, თქვათ ეს მთელი ყველანაირი შენი ემოცია. ხო, კარგიც და ცუდიც. თუ შენ გეუბნებოდა, რომ იცი რა არის მუტირი, არაფერი არ არის სანერვიულო, ხო? ანუ როგორ შეტყობინებებს გვაძლევენ, როგორ უკავშირს გვაძლევდნენ ჩვენს ბავშვობაში, მოზარდობის პერიოდში, ხო? გავლენას ახდენს ჩვენს შემდეგ ავტომატურ ფიქრებზე. ხო? შესაბამისად, რაც უფრო ხშირად იყო ნეგატიური კრიტიკა, ხო? ან ჩვენი საკუთარი თავის გამოხატვის შესაძლებლობის ნაკლებობა, ნეგატიური აზრები მყარდება ჩვენს თავის ტვინში და უფრო მარტივად ხდება სხვა სიტუაციებში ამ ნეგატიური აზრების პოზიტიური აზროვნება როგორ მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე და კიდევ ერთი შეკითხვა, მაგრამ კავშირშია ერთმანეთთან, რას განიცდის ტვინი, როდესაც ადამიანს უხარია, არის ბედნიერი და რა ემართება ტვინს, როდესაც ადამიანი არის მოწყენილი და არის უბედური? თავის ტვინი არ არის მარტო ცალკე აღებული ესეთი ყველაზე საინტერესო ორგანო არის, მაგრამ თავის ტვინი დაკავშირებული არის ჩვენს სხეულთან და ურთიერთობებთან. ხო, როდესაც ადამიანი ჩვენი თავის ტვინი არის ინტეგრირებული, როცა სხვადასხვა უბნები ერთმანეთს ელაპარაკება, როდესაც ჩვენი ურთიერთობები არის ინტეგრირებული, ანუ სხვა ადამიანს ესმის ჩემი, მითანაგრძნობს და ასე შემდეგ, მე მაქვს სიმშვიდის შეგრძნება, ბედნიერების შეგრძნება. თავის ტვინში გამოიყოფა სხვადასხვა ჰორმონები, რომელიც გაძლევს
განსხვავებული ჰორმონები არის, ზოგი არის, რომელიც გეუბნება, რომ დამშვიდდი, ყველაფერი რიგზია, ეიფორის განცდა, ტკივილის ნაკლებობა და ასე შემდეგ. და გავლენა, როცა შენ თქვათ ჯანსაღი გზით ცხოვრობ, რომელშიც ბევრი რამე არის, არა მხოლოდ პოზიტიური აზროვნება, გავლენა აქვს იმაზე, რომ ჩვენი იმუნიტეტი უფრო ძლიერდება, ჩვენი ნეირონული კავშირები ტვინში მყარდება, შეგვიძლია ჩვენი გულსისდართა ფაქტორებიც უმჯობესდება და დაბერება ნელდება. ძალიან კარგი შედეგები აქვს. ელენ, ის რა მინდოდა, ნინო, მეკითხა, რომ გამოდის, რომ ფაქტობრივად აზრები ძერწავს ჩვენ ტვინს, ხო? ესე იგი, რო უთხრათ მაყურებელს, რადგან ძალიან ცოტა დრო გრჩება, რომ ჩვენ, აი ეს მესიჯი რო უთხრათ, რომ ჩვენი აზრები ძერწავს ჩვენ ტვინს და იმ მოვლენებს, რაც წინ გველოდება. ხო, ჩვენი გონება არის ძალიან შთაგონებადი. ჩვენ თავის ტვინი არის სოციალური ორგანო და შთაგონებადი არის. რასაც გვეუბნებოდნენ, ხო? იმას იჯერებს, ყველაფერს იჯერებს, ხო? ის მარტივი. ანუ რასაც ჩაგძახეთ. იცი როგორ არის? თუ იტყვი, რომ აი მე ვიქნები ძალიან მაგარი მომღერალი და ამას ვიტყვი ყოველ დღე და მეტყვი ამ ბავშვობაში და დასულ ასაკში, არის შანსი რომ მე მართლა ძალიან მაგარი მომღერალი გამოვიდე. ხო, და მაგერ გააკეთე ამისთვის. ეს არის ძალიან კომპლექსური. პირველ რიგში იმისთვის რომ პოზიტიური აზროვნება, ანუ შენ დადებითად იფიქრე და შენ თავში საკუთარ თავში ძალა მოიმატო, აუცილებელი არის რომ დაფიქრდე ვინ ხარ, რა ხარ, რა მიზნები გაქვს ამ ცხოვრებაში, რატო გინდა რომ მომღერალი გახდე? ანუ ვფიქრობთ, უფრო ღრმა დონეზე ჩავდივართ, ანუ საქმეს აკეთებ, იმიტომ რომ ეს გეხმარება მერე რომ არასოდეს გაგინალდეს მერე შენი ეს სურვილი, ხო? სერიოზული საკითხია, შეიცან თავი შენი. ნამდვილად, შენი აუცილებლად შევხვდებით კიდევ ჩვენ ამ სტუდიაში, აბსოლუტურად არ არის ეს საუბარი ჩემთვის პირადად საკმარისი. ნამდვილად, თინათინ, ნინო, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მოგზაურობისთვის. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ თინათინ, ბასილაია, შინაგანი, ძალის ექსპერტი და ნინო მარგველაშვილი, ნეიროფსიქოლოგი. როგორც სპეციალისტები გვეუბნებიან, პოზიტიურ განწყობას რეალურად შეუძლია გარდაქმნას ჩვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. მთავარია სიკეთე, სიყვარული, მიტევება. უყურეთ გადაცემა ნაშუა დღეს, შეიქმნით კარგი განწყობა და ახლა გადაცემაში რეკლამის დროა. ჩვენ მოუღლეთ 10 წლის მანძილზე ერთხელ იყო ჩამოსული. მისი შვილებს ვდი წვალებაში. 10 წელია აქ ვარ და ექიმთან საერთოდ არც ვარ ნამყოფი. როგორ მრანჯირდება, მაგრამ უსახუთოდ ვერსად ვერ მივდივარ. Ich erst schon sagte seit საქართველოსთვის ჩამოვაყალიბებთ მექანიზმს, რათა დასაქმების ლეგალური, სამართლებრივად გამართლებული გზები არსებობდეს. ლეგალური დასაქმება უცხოეთში ნიშნავს იმას, რომ ასობით 1000 ადამიანს ექნება მეტი ხელფასი და ცულობა უკეთესი პირობები. შალვანათელაშვილის საქართველოს პრეზიდენტად ნიშნავს ხალხის სახელით დაწყებულ ბრძოლას ივანიშვილის მალმე რეჟიმის დემონტაჟისათვის. ხელისუფლების ცვლილების შედეგად ქვეყნის აღმავალი გზით სვლასა და რეფორმებს. შალვანათელაშვილი საქართველოს პრეზიდენტად ყველას სახელით. ჩვენ მოუღლეთ 10 წლის მანძილზე ერთხელ იყო ჩამოსული. მისი შვილებს ვდი წვალებაში. 10 წელია აქ ვარ და ექიმთან საერთოდ არც ვარ ნამყოფი. როგორ მრანჯირდება, მაგრამ უსახუთოდ ვერსად ვერ მივდივარ. Ich erst schon sagte seit საქართველოსთვის ჩამოვაყალიბებთ მექანიზმს, რათა დასაქმების ლეგალური, სამართლებრივად გამართლებული გზები არსებობდეს. ლეგალური დასაქმება უცხოეთში ნიშნავს იმას, რომ ასობით 1000 ადამიანს ექნება მეტი ხელფასი და ცულობა უკეთესი პირობები. Good afternoon. Be here with us today. Thank you very much. You are the guest of Are now signing the United States economic reform. გრიგოლ ვაშაძე ყველაზე წარმატებული საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოს ისტორიაში. გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატი. საქართველოს რადიოს ახალი ფორმატი ახალი სეზონისთვის. შენი რადიო. იდეა პირველზე. შექმენი შენი გადაცემა. 3-დან 30 სექტემბრის ჩათვლით შევი მისამართზე. 1 ტივიჯი. შეავსი აპლიკაცია და გამოაგზავნე პროექტი. გაიმარჯვე კონკურსში და შემოგვიერთდი პირველ არხზე. მოასმენინე საქართველოს შენი რადიო. შენი რადიო.
მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ. ეს არის მსოფლიოს 193 ქვეყნის მიერ შემუშავებული გეგმა. რათა დავამარცხოთ სიღარიბე, შევამციროთ უთანასწორობა, გავუმკლავდეთ კლიმატის ცვლილებას, ვიზრუნოთ სიცოცხლეზე როგორც ხმელეთზე, ასევე წყალქვეშ. მნიშვნელოვანია ყველას მიუწვდებოდეს ხელი სუფთა წყალზე. ასევე ხარისხიან განათლებაზე. გლობალური მიზნების შესრულება იწყება აქ. მდგრადი განვითარების მიზნები საქართველოს ყველა სკოლაში. ეს არის ის, რაც ასე გიყვართ, რასაც სხვაგან ვერ ნახავთ. გაჩერდი ნადირავად. პირველი არხი წარმოგიდგენთ 2018 წლის ბრაზილიურ სერიალს. ემოციურად და საინტერესოდ მოთხრობილი, დიდი სიყვარულის და დიდი დანაშაულის ამბავი. საგადასახადო სისტემა შრალზე უნდა დავტოვო. ახალი სეზონიდან სასტუმროს ფული უნდა მოვეპაროთ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სასტუმრო კარიოკა პალასში, სადაც თქვენს თვალწინ დიდი ძარცვა მოხდება. ლამაზი გმირები, სამხრეთული ტემპერამენტი და საოცარი მუსიკა. ბრაზილიური სულ სხვა. 130 დაუვიწყარი საღამო. პირველ არხზე. ბავშვებო, მოემზადეთ. ყოველ შაბათ-კვირას დილის 8 საათზე ელვინი თქვენს გასამხიარულებლად მოდის. ყველაზე ხუმარა, ყველაზე მამაცი, ყველაზე მეგობრული ელვინი და მისი მეგობრები ძალიან ბევრი სუპერ თავგადასავლებისათვის ემზადებიან. შაბათ-კვირას დილის 8 საათზე ყველაზე მაგარი მულტფილმი, ყველაზე მაგარი ბავშვებისათვის. ელვინი და თახვები პირველ არხზე. მოგესალმებით. წიგნების თაროს მეხუთე სეზონი იწყება. აპოკალიფსი. კიდევ უფრო აზარტული და საინტერესო. კაცი რომელსაც ლიტერატურაც ვერ უყვარდა. 20 სექტემბერს თბილისის 151 საჯარო სკოლის და ჩაქვის პირველი საჯარო სკოლის დაპირისპირება. ვფიქრობ, ეს პრემიერი არის სვავი. 21 სექტემბერს მეორე სვირის მეორე საჯარო სკოლა თბილისის 123 საჯარო სკოლის წინააღმდეგ. არ ჩანს ჩემპიონია. რაგონიათ უკარაშა. ხუთშაბათს და პარასკევს საღამოს 8 საათზე. არ გამოტოვოთ ხალხის რჩეული ახალგაზრდული შოუ. წიგნების თარო პირველ არხზე. სამშაბათს მარტივ ლოგიკაში ახალი დღეა. მე ვარ ნატა მაღალაშვილი, ახალი დღის წამყვანი. მე ვარ დათო გორგილაძე, ახალი დღის ახალი წამყვანი. დილის განწყობა საღამოს ეთერში. პასუხია წიწვოვანი. ნამდვილად მე ვარ მაკომჭედლიშვილი 26 წლის. მე ვარ მებონუცუბიძე 28 წლის. აკუსტიკის ახალი დუეტი. ამას ვერ ვაპატიებ ჩემი. აზარტული დილემის წინაშე. უნდა შემოგთავაზოთ სუპერ თამაში. თქვენ ხართ პირველები, ვისაც შეუძლიათ თქვენ კი აი უკვე განდომებს რო ითამაშო. და აკუსტიკა შეიძლება იყოს პირველი. ნახეთ თქვენი საყვარელი თამაში. საღამოს 8-ზე პირველ არხზე. პირველი არხი წარმოგიდგენთ მე-18 საუკუნის ბოლო და მე-19 საუკუნის დასაწყისი. ივანე ბატონიშვილმა დაიწყო წიგნის წერა, მოიფიქრა ესეთი წიგნი, რომელსაც თავიდან დაარქვა ხუმარ სწავლა. ესე იგი ხუმრობით სწავლა. დიდი ცვლილებების დრო საქართველოში და ამ დროის დიდი წიგნი საქართველოზე. ამ წიგნს ყავს ორი გმირი, ივანე ხელაშვილი, იგივე ივანე ხელაშვილი და ზურაბ ღამბარაშვილი. ეს ორი ადამიანი დადის თელ საქართველოს და დადის საკალმასოდ. ივანე ბატონიშვილის კალმასობის მიხედვით მოთხრობილი ამბები. ეს წიგნი კიდე არის საოცარი წიგნი. ეს მოგზაურობა საოცარი მოგზაურობა. მტკივნეულია ძალიან და გული გაგისკდება ადამიანს, მაგრამ სხვანაირად როგორც ჩანს არ იყო. მოგზაურობა იონას საქართველოში. აკა მორჩილაძესთან ერთად. ყოველ კვირას 18 საათსა და 30 წუთზე ზურა ყიფშიძესთან ერთად. გავიხსენოთ ისინი, ვინც არასდროს დაგვავიწყდება. ახსნებს საქართველოს კადრში. კადრს მიღმა.
სცენაზე. ცხოვრებაში. ასევე დაწყობილება იყოს სიმღერა შინაგანი. ჰოპლა. ჩვენ ვცოცხლობთ. პირველ არხზე. კვლავ პოზიტიურ განწყობაზე ვართ და რა თქმა უნდა პოზიტიური ადამიანები არ სხედან სახლში, ყველგან დადიან, მოგზაურობენ, აგროვებენ არაჩვეულებრივ მოგონებებს, იღებენ ფოტოებს, არ ვიცი, არიან დაკავებული იმით, რომ აღმოაჩენონ საუკეთესო და მე გაუზიარონ თავის მეგობრებს, როგორც ჩვენ გვჩვევია. ისე რომ მინდა ვთქვა, რომ ტურიზმი, რომელიც საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი მიმართულებაა და საქართველოს ეკონომიკაც უნდა გამოასწოროს ტურიზმმა, არის ძალიან აქტუალური და ასწორებს კიდეც. და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შიდა ტურიზმი უნდა განვითარდეს და ჩვენ ვლაპარაკობდით, რომ წელს რაღაც არანორმალური რაოდენობის ახალგაზრდობა დაიძრა მთისკენ, მოიკიდეს ზურგჩანთები და ფაქტობრივად ტრენდად გადააქციეს სვანეთები. სხვათა შორის წინ გვაქვს ზამთარი მოდის. სხვათაშორის მინდა აღნიშნო ტურიზმის დეპარტამენტის ერთი ესეთი არაჩვეულებრივი წამოწყება გაიცანი საქართველოს, როდესაც ეპატიჟებიან ჟურნალისტებს, მედიან ჟურნალისტები თავად ნახულობენ საქართველოს ულამაზეს მხარეს და შემდეგ ამზადებენ ამაზე რეპორტაჟებს და აუცილებლად მინდა გამოვყო ჩვენი მოამბის კულტურის ბლოკის ჟურნალისტი თათია ბოხრაშვილი, რომელიც ძალიან ხშირად გვთავაზობს ხოლმე ასეთ საინტერესო სიუჟეტებს და ალბათ ერთ-ერთი წვლილი იმისა, რომ აი ესე ხშირად ირაზმებიან თბილისიდან, ხევსურეთისკენ, თბილისიდან, სვანეთისკენ, თბილისელები და ასე ვთქვათ, გურიიდან სვანეთისკენ, მოკლედ, მთელ საქართველოში მოგზაურობთ ქართველები, დიდი წვლილი მიუძღვის ამაში ტელევიზიას და აი ამ საოცარ პროექტს გაიცანი საქართველო. იცი, ნამდვილად ასე, როდესაც შენ თვითონ ნამყოფი ხარ, როდესაც შენ თვითონ მიღებული გაქვს ეს ძალიან დიდი ემოცია, მაშინ ძალიან ადვილია ამის გაკეთება. მე მაგალითად შარშან მოვხდი პირველად თუშეთში. მე იმის მერე ყოველ წელს ამ შარშან და ეს არის წელს როდის მოასწარე. წელს ვიყავი, იცი რა ზღაპარი, უბრალოდ ისეთი ლაღი ხალხია, ისეთი ბუნებაა, ჯერ ესეთი რომ ჩადიხარ, მაშინვე იწყებ და გჯერა ყველა ლეგენდის, რასაც გიყვებია. და თინა, იცი რომ ჩვენ მაყურებელს ექნება საშუალება ეს ყველაფერი ნახოს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ნუცას ტური, რომელიც ყოველ პარასკევს წავა რეგიონ კუთხე კუნჭულ შემოირვის საქართველოს და ყველაზე ლამაზი კუთხით, ყველაზე საინტერესო ისტორიებით მოვა ჩვენთან სტუდიაში და მოგითხრობთ რა ნახა, როგორ ნახა და დაგაკვალიანებთ, სად უნდა წახვიდეთ. საერთოდ თინა, რასაც შენაბობ, ეს მე მგონი მთის მისტიკა, მთას აქვს ასეთი საოცარი ისტორიები, ამბები, მითები, ლეგენდები, რომელსაც გინდა არ გინდა იქ რომ მოხვდები, სულ სხვა სამყაროში ხარ და ნამდვილად ეთანხმები არ ვიცი მე მისტიკა თუ არა, მაგრამ სვანეთში პირველად როცა მოვხდი, ერთი თვე ვიყავი ნიუ-იორკში. ჩამოვედი თბილისში, 2 დღე გავჩერდი. ხო, ნუ არა საოცარი თავგადასავალი იყო, 2 დღე გავჩერდი თბილისში და გავფრინდი სვანეთში. დამიჯერეთ, არ ვტყვი. გაცილებით უფრო დიდი შთაბეჭდილება ჩემზე მოახდინა სვანეთმა, ვიდრე ნიუ-იორკმა. არ გამიბრაზდეთ ამერიკელებო. არაფერს იმას ვამბობთ, რომ ყოველთვის ვამბობ, რომ მირჩევნია ზღვა და მზე, მაგრამ ისე მოყევი ახლა, რომ თვალებს ხუჭავ და წარმოვიდგენ როგორ ვარ მთაში და დიდი სიამოვნებით გავყვებოდი ნუცას. არ ხარ ნაყოფი ზღვაზე ასპექტში ვარ ნაყოფი და ჩემი საყვარელი ადგილია. არ ხარ ნაყოფი. აზბეკში ვარ ნამყოფი, ხევსურეთში ვარ, კი ბატონო, მაგრამ სვანეთი არ მინახავს. თის მოყარულები, ზღვის მოყარულები. კი, მოკლედ ირინეს, ჩვენ უნდა ჩავლაგდეთ ნუცასთან ერთად, ნუცასში გავყვეთ და დავათვალიეროთ კიდევ უკეთესად ჩვენი კუთხე კუნჭული. სანამ ჩავლაგდებით, სანამ ჩავლაგდებით ის სტუმრების ცვენა გვაქვს. სტუმრების ცვენა გვაქვს და ვინც რა არ ვიცით, ახლა ამის შესახებ ყოველთვის მოგვიყვებიან ჩვენი გადასარევი სტუმრები ყავს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ჩოგოვაძე და ყავს არაჩვეულებრივი და გადასარევი ნესტან მამაცაშვილი, რომელიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებს, უცხოელებს აცნობს არაჩვეულებრივად. გამარჯობა, მოგზანდი. ხო და ჩეკინდებით ჩვენთან. კი ბატონო. მე მოვდივარ კამერით. მოეწყოთ ის და ჯობია რომ დაბრძანდეთ. იქეთ თინა, აქეთ დიახ და დაბრძანდი და ეხლა პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა დავჩეკინდეთ. ესეთ ტრადიციას ვერ გავს.
ამ შემთხვევაში პირველი დაჩეკინება იქნება და ამიტომაც ნაშუა დღევიდან გავალთ საქართველოში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ თქვენ როგორც ქართულ ოჯახებში იციან ხოლმე, რომ ამ ადამიანს უნდა იცნობდეთ, თუ აქამდე არ იცნობთ, იმიტომ რომ მე მგონი ძალიან ბევრ საერთო საქმეს აკეთებ და ნესტანის ვებგვერდი არის რაღაც პოზიტივით სავსე და თვითონ ადამიანიც არის პოზიტივით სავსე და ესე ჩამოყალიბებული, აი ნებისმიერი, ანუ წერა კითხვა უცოდინარი ადამიანიც, რომ ნახავს იმ პორტალზე, სად უნდა წავიდეს, როგორ უნდა წავიდეს, რა უნდა ნახოს, ყველაფერს მაშინვე გაიგებს. და საინტერესო იცით რა არის? საქართველო იწყება აქ, როდესაც შევდივართ ამ საიტზე, ვნახულობთ, ვინ არიან თანამშრომლები, ვინ აკეთებენ ამ საიტს. ნესტანი გახლავთ ერთ-ერთი დამფუძნებელი, ერთ-ერთი და მას რეგალია, ასე ვთქვათ, უწერია პოზიტიური ადამიანი და დღევანდელ თემას აგრძელებს ნესტანი. ნუ გადამწვანებით. ბატონ გიორგი, ეხლა კი სერიოზული საკითხები, ციფრები. არა, პირიქით. პოზიტიურად სერიოზული საკითხები. რა ხდება 8 მილიონი, 9 მილიონი, რა შევაჯამეთ წელს. პირველ რიგში გილოცავთ პირველ ეთერს. ძალიან ლამაზია ეს ყველაფერი და დარწმუნებული რომ წარმატებით განვითარდება და პოზიტივის გარდა ინფორმაციულიც იქნება საზოგადოებისთვის. ტურიზმი ზოგადად დღეს ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს იცის ჩვენ მოსახლეობამ და ეს მნიშვნელოვანი როლი აისახება სწორედ იმაში რომ იქნება დამატებით სამუშაო ადგილები და შემოდის დამატებითი შემოსავლები ტურიზმიდან და თქვენ გახსოვთ როგორ აღნიშნეთ თქვა 2006 წელს მე-6 მილიონი ტურისტის შემოსვლა რომელიც დარჩა სხვადასხვა ხშირად ვხედავთ ჩვენთან ტელევიზიაში მნიშვნელოვანია თქვა რომ წელს გვექნება 8 მილიონზე მეტი უკვე საერთაშორისო მოგზაური და 2016 წელი ამავდროულად იყო პირველი წელი როცა 2 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი შემოვიდა ტურიზმიდან წელს პირველი წელი იქნება როცა 3 მილიარდ დოლარზე მეტი შემოვა ტურიზმიდან და ეს კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ არის პირდაპირ შემოსავლები იმ ადამიანებისთვის, რომელიც პირდაპირ ან ირიბად არიან დაკავშირებული ტურიზმის სფეროსთან და ტურიზმი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ამ მიმართულებით ჩვენი ქვეყნის, ზოგადად ჩვენი ქვეყნისათვის მეგობრების შეძენის კუთხითაც, ესეც მნიშვნელოვანი აღნიშნოს. ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, ეს მილიონობით ადამიანი, ვინც ქვეყანას სტუმრობს, ბრუნდება ძალიან დიდი პოზიტივით და ესენი ჩვენი ქვეყნის მეგობრები არიან. პოზიტივი მიაქვთ. საიდანაც არ უნდა იყოს ჩამოსული ისინი. ბატონ გიორგი, მაინტერესებს, რა თქმა უნდა, გვაქვს ძალიან სერიოზული სტრატეგია, ხო, ყველაფერი არის გაწერილი, რამდენ წელზე გვაქვს? 15-დან 25 წლამდე ჩვენ პირველად შექმნით სტრატეგია, რომელიც არა მარტო 10 წლიანი, არამედ შიგნით არის ესეთი ინდიკატორები, რომელიც ყოველწლიურად შეგვიძლია ვამოწმოთ, რამდენად სწორგზაზე მივდივართ, რამდენად ეს ინდიკატორები, რომელიც ეკონომიკური პარამეტრებია, რამდენად არის დაცული. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაღაცა რო ისე არ წავიდეს, გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ შეიცვალოს. ნინო, მაპატი ერთი წუთი ძალიან ის არის ჩემთვის. მნიშვნელოვანი და აი მივდოდა პირადად მეკითხა. ძალიან ხშირად ხდება ესეთი რამ, რომ გვიყვარს, მაგალითად საქართველოს ხო პირუთვნელი ბუნება აქვს და ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი განძი, რაც არ უნდა ჩემი აზრით 5 ვარსკვლავიანი სასტუმროები ავაშენოთ, ვიცით რომ ხარისხიანი ტურისტი გაცილებით მეტ თანხას ტოვებს სწორად აი ამ რაღაც პირუთვნელი ბუნების და რაღაცა ახლა არსებობს რა თქმა უნდა საქმიანი ტურისტი, ჯანმრთელობის სპეციალისტი, ყველაფერი ეგ ვიცით და აი ეს მაინტერესებს, მაგალითად აჭარაში ხომ არის ეს აჭარის პოლიგონი და ძალიან მრავალი წელია როგორც ვიცი, მიდის ლაპარაკი იმაზე, რომ ინვესტორები შევიდნენ უცხოელი ინვესტორები და გააშენონ იქ დიდი რაღაცნაირი კომპლექსი, რომ რა თქმა უნდა საქართველოს ეს მაგრამ აგრეთვე მან არის ფრინველების ძალიან დიდი მიგრაციის ის და აი ხომ არ უნდა რაღაცნაირად რო არ დაიჩაგროს არ რაღაცნაირი ბალანსი თუ არის ეს გათვალისწინებული ამ რა თქმა უნდა ამ სტრატეგიაში მთავარი რაც წერი არის რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი ქვეყნის უნიკალურობა. ერთის მხრივ ბუნების ნაწილში, მეორეს მხრივ არქიტექტურის ნაწილში, მაგალითად, იგივე შატლში იქნება თუ უშგულში იქნება, არ შეიძლება იმ არქიტექტურული მოცემულობის შეცვლა, იმიტომ რომ ის დაკარგავს თავის უნიკალურობას. მაგრამ გარდა მაგისა, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ქართველებმა შევინარჩუნოთ ჩვენ ნაწილში უნიკალური თვისება, რომელსაც გვია სტუმართმასპინძლობის უდიდესი ტრადიცია, იმიტომ რომ ეს რაც ჩამოთვალეთ ჩვენ ბუნება, არქიტექტურა, ტრადიციები და ადამიანები არის ის რაც ჩვენ გვხდის საინტერესო თელესოფლიოსთვის და ამის შენარჩუნება უმნიშვნელოვანესია.
ნესტან, მე მაქვს თქვენთან ესეთი კითხვა, ჯერ კომპლიმენტით შემგან, თქვენი ვებ-პორტალი ძალიან მნიშვნელოვანია და მართლა სახალხო საქმეს აკეთებს და უამრავი ადამიანი თქვენი ვებ-პორტალიდან იღებს ინფორმაციას, მაგრამ სულ თავიდან რო დავიწყოთ, როგორ მოგივიდათ იდეა, რა მომენტში ჩამოყალიბდა იდეა, რა მომენტში განხორციელდა და ეს დასაწყისი ეტაპები როგორ მუშაობს დღეს, ანუ აი როგორ განვითარდა მთელი ისტორია მოგვიყევით. და ახლა მაყურებელს შევახსენებ, რომ ნესტანი თავად გახლავთ მოგზაური, უყვარს საქართველოს, უყვარს მთა, იცნობს ძალიან ბევრ საინტერესო ადგილს და შესაბამისად ალბათ აქედან უფრო მარტივი ამ საქმის კეთება. ესე ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, უცბად რომ დამირეკეს და ეს რაღაცა პოზიტივიდან მე როცა ჯორჯიასთან სიერის თემაზე გადავიდა, ორმაგაც სასიხარულო იყო, დიდი მადლობა. ეს ჩვენი ვებგვერდი, რომელსაც ჩვენ შვილს უწოდებთ 2 წელიწადზე მეტია, რაც არსებობს. და იდეა დაიბადა საიდან, რომ ძალიან ბევრი ქართული, ინგლისურენოვანი, რუსულენოვანი ვებგვერდი არის, რომელიც ემსახურება საქართველოს პოპულარიზაციას. ნახავთ მილიონს, იმიტომ რომ მანამდე 1-4 თვე მხოლოდ კვლევას ვატარებდით. რა ხდება ბაზარზე თუ შევდივართ, მოდი ვიცოდეთ ალაგ-ალაგ მაინც რა სიტუაცია, ხო? ძალიან ბევრი იყო. და ის რაც ჩვენ განგვასხვავებს არსებული საიტებისგან არის ის რომ წერთ შედარებით არაპოპულარულ ადგილებზეც, თუმცა პოპულარულზეც და შედარებით უფრო საინტერესო შიგთავსის მქონე სტატიები გვაქვს. არ ვაკნინებ სხვების შრომას ნამდვილად, მაგრამ ჩვენი ფილოსოფია არის ადგილობრივი მაცხოვრებლები ტურისტებისთვის, ანუ ინგლისურად რომ ვთქვათ, locals for tourists და ვინც აქ ცხოვრობთ, ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით, იმიტომ რომ არ გვაქვს კომერციული გაცვლები, თუ სად უნდა ჭამო, სად არ უნდა ჭამო, სად უნდა იყო ფრთხილად, სანამ იმ ჩურჩხელას ლესერძეზე იყიდი მტრიანი რო არ ჯობია, იქ არ მიირთვა. სად უნდა წახვიდე, რა გააკეთო, როგორ უნდა მოხიბლო მაგალითად ტაქსისტი, რომელიც 50 ლარსაც მოგთხოვს აეროპორტზე რომ გამოდიხარ და არ დაუჯერო თუ მით უმეტეს, თუ 30 ლარზე მეტი გითხრა და ესეთი აი ინგლისურში არის კარგი სიტყვა tips. ესეთ რაღაცა რჩევებს ვაძლევთ, რომელიც ახალ ჩამოსულმა ტურისტმა კი არა და ზოგჯერ შეიძლება ქართველიც კი მოტყუდეს რა იქვე. მაგას ფიქრობდი ზუსტად, რომ ჩვენც წავიკითხოთ ზოგჯერ, კარგი იქნება ეგ რჩევა. გულწრფელად რო გითხრათ, მე თვითონ ვარ მომხმარებელი ჩემივე საიტის, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ აღმოვაჩინეთ ძალიან ბევრი კარგი ადგილი და ავტორები ამაზე მე ვისაუბრებთ ალბათ ეს როგორ მუშაობს და რა პრინციპით, მაგრამ ერთი სიტყვით დავიწყეთ იდეა წამოვიდა რომ მოდი მართლა რაც არის ეს საქართველო ის თქვათ და ისეთი გავაპირაროთ. ჩვენი სტილი გაუზიაროთ. და რაც ყველაზე მთავარი, არც ერთი რესტორანი ან კაფე, რომელზეც ვიწერია, არ არის ხარხარალოზე, არ არის რეკლამა, ან თუ არის ჯერ ვართ მისულები იქ დაგემონებული გვაქვს და მე შეიძლება არ მოგვეწონოს, ამიტომ აღარ წერთ ხოლმე, თუმცა ის ადგილი კარგად შეგვერგება, მაგრამ ძირითადად აბსოლუტურად ყველა ადგილი გვაქვს ჩვენ თვითონ დაცდილი. ან მე, ან თათუკას, ან გიორგის, სულ სამნი ვართ დამფუძნებლები თანაბარი უფლებებით. აქ მარტო ჩემს რაღაცა დამსახურებაზე ნუ ვისაუბრებ და კიდევ რამდენიმე ავტორი რა, რამდენიმე ავტორი, რომელიც ასევე მოგზაურობს, ახალ ადგილებს აღმოაჩენს და შემდეგ გვიზიარებს ხოლმე მათ თავიანთ გამოცდილებას. არ მინახავს ეს წიგნი. პირველად ხედავ, ახალია, ეხლა გამოვიდა და რომ მოგვიყვეთ ამ წიგნის შესახებ. ეს არის კამპანიის ნაწილი, რომელიც ყოველწლიურად მსოფლიოში ესეთ მიღებული პრაქტიკაა, რომ ახალი თემით, ახალი კამპანიით უნდა წავდგეს აქ მნიშვნელობა დიდი კომპანია, კორპორაცია იქნება თუ ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა. ჩვენ გავაკეთეთ ახალი კამპანია, რომელიც თავიდან და ბოლოდან დამყარებულია იმ ნამდვილ რეალურ ემოციებზე, ბლოგებზე, პოსტებზე, რომლებიც განიცადეს და მე გაუშიარეს თავიანთ სოციალურ ქსელების დახმარებით რეალურმა ტურისტებმა. ანუ რა ვქენით ჩვენ? შევკრიბეთ სოციალურ ქსელებიდან ამოვიღეთ ყველა ის ხელოვნური ინტელექტის დახმარებით ამოვიღეთ ყველა ის ბლოგი, ფოტო თუ ანონიმურია თუ მითითებულია სახელმწიფოების. მითითებულია და ამაზე ამის მიხედვით შევქმნით როგორც გზამკვლევი, პოლიგრაფიაც ძალიან ლამაზია. როგორც ციფრული გზამკვლევი, ასევე სპეციალურად გამოშვებული წიგნები და ასევე ვიდეო რგოლიც ამაზეა დამყარებული. ანუ რას ნიშნავს ეს? ჩვენ კი არ ვეუბნებით ჩვენი პირით როგორია საქართველო. სწორედ ვეუბნებით ამ შემთხვევაში უცხოელმა ტურისტებმა რა განიცადეს საქართველოში მოგზაურობის დროს და შემთხვევაში გენიალური ვიდეო გადის, ეხლა თუ ხედავთ ფანტასტიკური კადრები და ეს უცხოელების მიერაა გადაღებული, ხო? კადრები არის გადაღებული უკვე ვიდეო რგოლის შექმნის დროს, რა თქმა უნდა, კომპანიის მიერ.
თვითონ ეს რაც ხმა გადის და რაც კომენტარები ეს არის უცხოელების და სპეციალური ნებართვა ავიღეთ რომ ეს გაგვეშვა მათი კომენტარები გამოგვეყენებია ამ ვიდეო რგოლისათვის. შესაბამისად ჩვენ საქართველოს შევძველით ბოლო წლებში რომ ძალიან აქტუალურია მსოფლიოში და ასეთ დინამიურად იზრდება ტურისტების რაოდენობა. ანუ ეს ერთგვარი სტატისტიკის თქვათ საფუძველია თუ რამდენი ადამიანი იყო წელს საქართველოში კვლევის ნაწილში რამდენად კმაყოფილი იყო შეგვეძლო აი ამას როგორ ვაფასებთ რამდენად კმაყოფილები იყვნენ სულ გვაინტერესებდა ჩვენ და საინტერესო ნესტანის შემთხვევაშიც ვიცი რომ საკმაოდ ესეთი კარგი ფორმა აქვს ამ ინფორმაციის ამოღებამ ანუ ჩვენ საშუალება გქონდა რომ ამოგვეღო ყველა ის კომენტარი რომელიც საქართველოს შესახებ იყო ყველა ის ბლოგი რომელიც საქართველოს ეძღვნებოდა ან ფოტო რომელიც გადაღებული იყო საქართველოში ეს არის ზღვა მასალა რა თქმა უნდა და ჩვენ არა მარტო დავაჯგუფეთ ეს არის თემატურად დაჯგუფებული მაგალითად ბუნების ღვინის და კულინარიის მიმართულებით და ასე შემდეგ გარდა ამისა ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის კვლევის მასალაც იყო თუ რას წერენ ეს ადამიანები იქ და როგორი შთაბეჭდილებებს უზიარებენ დანარჩენ მსოფლიოს. შესაბამისად ეს მიმართულება გაგრძელდება. ეს კამპანია რა თქმა უნდა მომავალ წელს ახალი სიტყვით და ახალი კამპანიით წავდგებით მსოფლიოს წინაშე, თუმცა ეს მიმართულება რომ ჩვენ პულზე ხელი გვედოს და მუდმივად ვამოწმებდეთ რას წერენ ადამიანები რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სოციალურ ქსელებში, იმიტომ რომ ამასაა ყველაზე დიდი დისტრიბუცია და გავრცელება დღეს. ეს გაგრძელდება და ჩვენ უკვე დავიტოვეთ ოფისში და გვაქვს ტექნიკური საშუალებები, რომ ეს მუდმივ რეჟიმში ვამოწმოთ. თქვენ ვერ დაიჯერებთ, მაგრამ თქვენ წიგში ახლა წავაწყდი, ჩემი ერთ-ერთი უცხოელი მეგობრის სურა. ჩვენ კი ვართ პოზიტიურები, მაგრამ ხდებათ ხოლმე უარყოფითი სერვისებზე მაგალითად უარყოფითი თქმა უნდა, როგორც ნებისმიერ ქვეყანაში არიან რაღაც ნაწილში უკმაყოფილო ადამიანებიც, თუმცა რაც მთავარია საქართველოსთან, რაც შეიძლება ადამიანმა წაიღოს, ეს არის ემოცია. სწორედ ესე ქვია ამ კამპანიას, რომ ემოციები არის საქართველოს. არაჩვეულებრივი სათაურია და სახელმწიფო. სხვათა შორის ეს ემოციები გშველის ჩვენ დღეს, როდესაც არა ვართ პირობითად შვეიცარია, რომ ადამიანებმა თუ ჩვენ რა თქმა უნდა ეს ინფრასტრუქტურული პროექტები და პრობლემები და ასე შემდეგ მოსაგვარებელია და ეს სახელმწიფოს აქვს დიდი მზაობა ამ შემთხვევაში რომ ეს ყველაფერი აკეთოს, თუმცა ეს არ ხდება ერთ წელიწადში და ორ წელიწადში და ამ ყველაფრის დროს ჩვენ მთავარი რასაც ამ ადამიანებს უნდა გავატანოთ არის ემოცია. ემოცია იქნება ეს ბუნების ნახვით, კულტურის და ტრადიციების და არქიტექტურის ნახვით თუ ადამიანების კომუნიკაციის შეცვლით. ემოცია არის ალბათ ყველაზე სუფთა და უტყუარი რაც შეგვიძლია რომ გავატანოთ აქედან. თუ გაქვთ ინფორმაცია ტურისტებს განსაკუთრებით რომელი ქართული კერძი მოწონ? აი ერთ-ერთი წიგნი სწორედ კერძებს ეხება ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ისეთი ცნობილი კერძები, როგორც არის ხაჭაპური და ხინკალი, ლიდერობენ. ნესტან, თქვენ რომელს გამოვყავთ? გადასწორებ ჩვენ სტუდიაში უკაცრავად სამზარეულოში კეთდება ახლა ხინკალი, ორი სპორტსმენი. მე კიდევ თქვენთან მაქვს ესე იგი კითხვა, თქვენი რეგალი არის როგორც პოზიტიური ადამიანი და სულ ფიქრობთ, ჩვენ ჭობდით, სანამ მოხვიდოთ, ჭობდით რომ საიდან რეგალია, ვინ მოგცაც? ვინ მომანიჭატოსი, ხო? ეს იყო სულ პირველი ეტაპი, როცა ვქმნიდით ამ საიტს, იქ რა სექციები გვაქვს და ერთ-ერთი გვინდოდა ყოფილიყო ის სექცია, ალბათ სადაც ამომიკითხეთ და გამშიფრეთ. ვინ დგას ამ ყველაფრის უკან და ნუ ერთ-ერთი მეც თათუკაც ყო, მაგრამ ერთ-ერთმა ავტორმა შეგვაფასა, ასე ვთქვათ, ინგლისურ ენაზე და ნუ რავი, რაღაც მე ესეთი რეგალი მივიღე და დიდი მადლობა. აქვე თუ შეიძლება ნესტანთან ერთი კითხვა მაქვს და მე მგონი შევაჯამებთ ყველაფერს. ნესტან, როგორც ვიცი, თქვენ 40,000-მდე თვეში 40,000-მდე ტურისტთან გაქვთ მიმოწერა, ხო? თუ დაინტერესდება არა, მიმოწერა 40,000. შემოდი თქვენ საიტზე, ასე ვთქვათ. ხო, ეს არის ამ ინგლისურ ტერმინს გამოვიყენე უნიკალური ვიზიტორი, ვინც სერჩავს, ანუ ვინც ეძებს მუდმივად საქართველოზე ინფორმაციას. Google-ში გადგმული ფესვებმა აეხლა გამოიღეს ნაყოფი, რომ ჩანვართ, ანუ სად გინდა წასვლა, რა გინდა გააკეთო, ვინც აი ეძებს. ჯორჯესთანცი არის პირველი გვერდები კი არა და სუსუ პირველიც არის, აი მაგალითად Wine Places in Tbilisi და ამოგიგდებთ ჩვენს ათეულს და ეს ძალიან მოკლე დროში მოხდა რა, რომ ესე მალე ეს არის წარმატება. ხო, და შაშანდელ აგვისტოს რო ვადარებთ, ბევრად უფრო წინ ვართ, ვიდრე ვიყავით და ეხლა ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, წელს რომელი ადგილი არის ტურისტებისთვის ყველაზე მიმზიდველი?
რთულია? ჩემთვის არ არის ტურიზმი, რომ ეკონომიკის ნაწილია ტურიზმი და აქ არის ემოციური შეფასება. პირველ ადგილზე არის თბილისი, მეორეზე არის აჭარის რეგიონი მთლიანად. და ჩვენ შემთხვევაში ალბათ თვითონ სეგმენტი აუდიტორია, ვინც ჩვენ საიტზე შემოდის, მაგასაც გააჩნიათ. ჩვენთან არიან უფრო ბაჯეტ ტრეველერები, ანუ ვისაც ცოტა იაფად უნდათ ღამის გათენება, შედარებით არა რედისონში წასვლა მაგალითად სიტყვისთვის, არამედ მაგალითისთვის ჰოსტელში დარჩენა ან შეზღუდული ბიუჯეტით. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ გვეწვიეთ და პირველ გადაცემაში იყავით ჩვენთან ერთად. ბატონი გიორგი ჩოგოვაძე, ნესტან მამაცაშვილი, ძალიან დიდი მადლობა. და დაგვაუწყო შიდა ტურიზმი. იმიტომ რომ ჩვენი თანამოქალაქეების მოგზაურობა საქართველოში ყველაფერს თავი დავანებოთ ემოციებს, პატრიოტებს, გარდა ამისა აქვს ძალიან დიდი ეკონომიკური შინაარსი, ეს ფული არ გადის უცხოეთში, იხარჯება საქართველოში, ხმარდება ტურისტულ ობიექტებს, სასტუმროები იქნება, ჰოსტელები და ასე შემდეგ და შესაბამისად ძლიერდება. ნამდვილად მეც მანდვარს. მაგას ვოცნებობ, რომ გურულმა ჩაიცვას დაიხუროს და წავიდეს სვანეთში და პირიქით მაგას ვლაპარაკობდით ზუსტად და მე თქვენი პროექტი გაიცანი საქართველოს უკვე შევაკია. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა და იმედია გიხილავთ გაიცანი საქართველოს პროექტის პარტნიორებს. აუცილებლად. ნახვამდის მადლობა. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ ჯობა სამზარეულოში და ასეთ საპასუხის მგებლო კერძს რომ შეუდექით ბიჭებო. როგორ არის თქვენი ხინკლის საქმე? თვითონ როგორი ლამაზი ხინკალია. რა ოსტატურად მოახერხეთ. არ ვიცი ხა ტურიზმზე ვსაუბრობდით და ფშავში ამხელა კუჭებს არ მოგვიწონებდნენ, მაგრამ თბილისი არის როგორც გავიგე პირველ ადგილზე ხო ტურისტების ინტერესის ათეულში თუ რამდენეულში და თბილისში ესეთი ხინკალი მე მგონი მისაღებია. ლევან, ჩვენ რამე შეგხვდება თუ უბრალოდ უნდა ვიოცნებოთ? ბედნიერება და ესე იგი მადლიერი მაყურებელი ქუჩაში. ლევან, ძალიან ლამაზად არის მოხვეული თქვენი ხინკალი და ხომ არ იმაიმო? ხო, ნამდვილად თქვენ მოახვია ეს. შეგიძლიათ შიდა კამერების ჩანაწერი ამოვიდეთ. აბა მითხარით, რამდენი ნაოჭი აქვს თქვენ ხინკალს? ნუ შედარებით ახალგაზრდა ხინკლები ხავს ესე 9, 10, 12 14 თავარი არ გასკდეს. ნახოთ ახლა რა შედეგი იქნება. კი ბატონო, დავიწყეთ ჩაყრა, ხო? კი, უნდა ჩავყაროთ ახლა. ხობა. და ვადუღებთ სადღაც 10 წუთი. კი, ანუ როცა ამოიყრება ხო, და 10 წუთში სადღაც სავარაუდო დროს ვიძახი, 10 წუთში სადღაც უკვე უნდა ამოიყაროს. კი ბატონო, ჩვენი ხინკლი. ძალიან კარგია. მიშა, ტურიზმი იყო ნახსენები და აი შენ რამდენად ხშირად ახერხებ რომ იმოგზაურო საქართველოში პირველში. საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ხშირად ვერ ვახერხებ, არადა ძალიან დიდი სურვილი მაქვს მეც და ჩემ მეგობრებსაც. იმის გამო რომ ნუ შეკრებები გვაქვს და სხვა ქვეყნებში უფრო ხშირად ვიდრე სპორტია სპეციფიკური თქვენი, თორე შეკრებებისთვის საქართველოს მაგალითად სამწუხაროდ, ხო, სამწუხაროდ რეგიონებში არ გვაქვს აუზები. თორე დიდი სიამონებით ფედერაცია თვითარამშრომლებდა და ჩვენს დინამოს, აი ბოლო ხინკალი ჩვენს ხალხში. ხა, თავიც დაახო. იშა, იცი რა უნდა გითხო? მე მაინტერესებს აი ეს გასაგებია რომ სპეციფიური სპორტია მართლა და რთული არის თუნდაც შეკრებების მოწყობა. აი ბავშვთა ასაკში მე როგორც ვიცი არის გარკვეული კერები, სადაც შესაძლებელია რომ აი თბილისში ბავშვი მეყოთ. აი რეგიონებში რა ხდება? თუ არის საშუალება რომ სიტყვაზე საქართველოს რომელიმე რეგიონში ბავშვი ჩაერთოს სტალბურგში. მაგალითად ახლა ჩვენ ყავდა შეკრებაზე საჩხერეში არის შვენიერი აუზი, ხელმისაწვდომ ფასებში სხვათა შორის ყველაზე იაფია მთელ საქართველოში საჩხერეში ბავშვის ტარება. ცურას და წყალბურთზე რაღაც მიზერული თანხა ევროპაშიც არ არის, მეგონი ესე იაფი. ბათუმში არის აუზი და კიდე იგეგმება ერთი აუზის აშენება. და კახეთში, როგორც ვთქვი, თელავში ოლიმპიური სტანდარტის აუზი აშენდება შემდეგ წელს. სხვა რეგიონები მოიკოჭდება. ჯერჯერობით, ხო, იმედოვნებ რომ ჯერჯერობით. აი, რა მაინტერესებს? რათვის ერთ ჩემ დროს, როდესაც მე პატარა ვიყავი, მაშინ ოდნავ მრგვალი ან მსუქანი თუ ვიყავი, ეგრევე მიარბენინებდნენ ბავშვს რაგბიზე. მაღლები კალათბურთზე, რაღაც, მაგრამ მანდაც ცოტა ეს არის შეცდომაა დაშვებული, იმიტომ რომ ჩვენთან ოვალურ სამყაროში ნებისმიერი პოზიცია აღნაგობის მქონე ბავშვისთვის არის ადგილი. აი, წყალბურთზე რა თვისებები არის? წყალბურთში როგორ არის? ყველა ექიმი ზოგადად ცურვას ურჩევს, თუ ოდნავ მაინც პრობლემა აქვს ბავშვს ხერხემალზე, სკოლიოზი,
სიმაღლეში გაზდაში სხვათა შორის რჩევები არის ექიმებისგან, ძირითადად ბავშვები მოდიან და მაგრამ უკვე ჩვენ უკვე ეს ჩვენ დროს როცა ეგრე მოდიოდნენ და ეხლა უკვე დაიხვეწა სკოლებში ის დავდივართ, უყურებთ მშობლებსაც, ვინ მაღალია, ვინ დაბალია, სელექცია ძირითადად ევროპაში და მსოფლიოში ეგრე ხდება და ჩვენც ვცდილობთ რომ უფრო აი ეს ამ ვარიანტებითაც ხებძღვანებოთ რა რომ აი ბავშვთა ასაკი ვახსენეთ და აი ასაკობრივი ნაკრებები რომელიც წლიდან იწყებენ უკვე ასპარეზობს ასაკობრივი ნაკრებები იწყებენ ჩემპიონატში ერთვებიან უკვე 10 წლიდან არის ჩემპიონატი ბავშვებში და ნაკრები უკვე ყალიბდება 14 წლიდან 14 16 და 18 წლის ახალგაზრდა ეს ორი მე მგონი ძალიან ნაადრევად ამოხდა ყვაბიდან ესენი ჩამოიწერებიან სავარაუდოდ და ესე დაუტოვოთ თავი რომ ძალიან მოთხოვნა რა ანუ ზოგადად სურვაზე და წყალბურზე და წყლის სახეობებზე არის ძალიან დიდი რეგიონებში და ნუ აი რა ვიცი მე თხოვ ყველას რომ ააშენეთ მეტი აუზი არა მარტო აუზი მოედანი ჯანსაღი ცხოვრება ჯანსაღი ცხოვრება ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვთა ასაკში იმიტომ რომ მეც მიმაჩნია რომ იმ ღირებულებებს რასაც ბავშვი იღებს გუნდიდან მწვრთნელისგან სპორტული აქტივობებიდან გაყვება თუ არა ის სპორტს არ აქვს მნიშვნელობა აუცილებლად გამოიყენებს ნებისმიერ საქმეში იმიტომ რომ გუნდურად მომუშავე ადამიანი ყველგან საჭიროა რა თქმა უნდა ვისაც აქვს პასუხისმგებლობის გრძნობა და თან სპორტი ხა დამეთანხმები პირადი დისციპლინის ჩამოყალიბებაში გეხმარება რა ბავშვობიდან რა თქმა უნდა და არ არის მართლაც აუცილებელი აღნიშნო ყველა იყოს ნაკრების წევრი ან კლუბის უმაღლეს გუნდში თამაშობდეს ზოგადად სპორტში ჩართულობა უკვე ბავშვის არის უკვე ვაფშე ძალიან დიდი მიღწევა ყველასთვის კი ბატონო, მთელი ქვეყნისთვის მომავალი და სპორტში ჩართული მომავალი თაობა არის ჯანსაღი თაობა, რომელიც სამომავლოდ კარგი პერსპექტივაა. რა მაინტერესებს, აი რომ არა წყალბურთი დაგხვდა ეს სპორტად უკვე. ხო, ოჯახში. რომ არა წყალბურთი რა სპორტ შეიძლება და გაყოლოდი ეს გადმოსახედი. აი ხა ალბათ ჩემი მეგობრებიც თუ მიყურებენ, ცინება ძალიან, იმიტომ რომ იციან თუ სხვა სპორტებს როგორ თამაშობ რა, აი ძალიან მოუქნელი ვარ, გინდ ფეხბურთი. მეცნო სიტუაცია, რაგბიშიც არ ვარ ძალიან მოქნილი, მაგრამ ძალიან მიყვარს კალათბურთი. და მაშინ ჩემ დროს მე რო პატარა ვიყავ, იმდენად პოპულარული არ იყო რაგბი. ეხლა უკვე ალბათ რაგბიც რა, იმიტომ რომ ძალიან მე იმას ვხედავ, რაც მე მომწონს წყალბურთში, ეს გუნდურობა, ეს რაღაცა ძალიან ახლო მეგობრობა, ამას მე ვხედავ რაგბში და აი ეს ალბათ მეორე ადგილზე რაგბი. აი, yes! მეგობრებო, წყლიდან ამოვიდით თუ არა, ვეძგერეთ ოვალურ ბურთს და ეხა ისევ წყალში უნდა დავბრუნდეთ, თქო, ჩვენ არ ჩავიხედოთ, რა შვება ჩვენ, ოპა, დუს. ამას თავი აღარც უნდა დავახუროთ, მე მგონი. ვასწავლოთ ხო როგორ უნდა მორევა არ შეიძლება რომ იცოდეთ ხინკლის თუ გინდა შენქელი არა თუ დაგიცნობ თუ გინდა მე გავაკეთებ არა ხო და აი ესე უნდა ავიღოთ ქვაბი ხაში ესე ურევენ ხინკალს და მოურიოთ აი ესე ცოტათი რა კი ბატონო ნელა იწყებს ამოყრას ხინკალი და ძალიან ისეთი გემრიელი შესახედაობა აქვს ჩვენს მოხვეულ ძალიან კარგი შესახედაობა აქვს მაგრამ აი ეს მოძრაობა მინდოდა რა მიშა მე ცოტა ხანი გავალ და თქვენ ჩამანაცვლოთ ხო გააგზავნებთ დიდებო მოვდივარ ჯერ არ არის საზარელოს კარი შიგნიდან არის საგულდაგულოდ გადაკეტილი იმიტომ რომ აქ ჯერ მხოლოდ 20 ხინკალია ჩაყრილი და 3 არაჩვეულებრივი ოპერატორი და 20 არ მინდა 2 მეყოფა არაჩვეულებრივი წამყვანი ელოდება მაგ ხინკალს ჯობა რამისეთ მოახდინეთ ოპერატორია კარგი, ჩვენ გავაგრძელებთ, ხო? ისეთი მოდომებულები ხართ, რომ ხინკალზე ლექსიც გეცოდინება და აბა ესე გააგრძელეთ. კი ბატონო, ამით ხო რა მოვიდა? ცოტა. ცოტა კი შეიძლება. აი, რო არ მიიკრას, ამიტომ შეგვიძლია კაფკირის გამოყენება. აი, ესე მორევა არ შეიძლება. კი ბატონო, კიდეებში აი ესე ნაზად, ოსტატურად აი ესე ძალიან მაგრა გამოიყურება ჩვენი ხინკალი ნამდვილად. ცოტა დრო უნდა, მაგრამ იდეალური ხინკალი გამოვა, მე მგონი პირველი ჯერისთვის იქნება ეთყობა კიდეც. მიშა, ესეთი კითხვა მაქვს. შეიძლება თქვი კიდეც და გამომრჩა რაღაც მომენტში, მაგრამ მაინტერესებს ვინაიდან და რადგანაც მე 3 შვილის დედა ვარ და 3-ვე ბიჭია და გოგოს მოლოდინში ვარ.
მაინტერესებს რამე ასაკი არის თუ არა წყალბურთზე, აი როდიდან ჯობია რომ შევიყვანოთ ბავშვები და თან მეორე კითხვა მოყვება პარალელურად, რომ არ გაუჩნდეს შიში, იმიტომ რომ ყოფილა რაღაც სპორტზე შემიყვანია და რაღაცის გამო უკან დაუხევეთ. როდის არის ასაკი, როცა სწორია ბავშვი ყვანა რამდენი ვილაპარაკეთ? ანუ წყალბურთზე სანამ სურვას არის სწავლის ბავშვი არ არის რეკომენდირებული შესაბამისად რა ზოგი მშობელი კითხავს რომ ჩვენ ბავშვს სურვა არ უყვარს და პირდაპირ წყალბურთზე ნუ დავაძალოთ იქნება ბურთი ანუ 3 წლიდან ვიღებთ პირადად ჩვენ ბავშვებს 3 წლიდან უნდა შეეჩვიოს თავიდან იწყება თამაშით ეს ყველაფერი რა თქმა უნდა რომ წყალი შეუყვარდეს ბავშვს არავითარ თქვენ შიშზე თქვით რა რამოდენიმე მშობელი ჩვენ ყველა გაკვეთილს პირველივე გაკვეთილს თუ მოყავთ ბავშვი ვაძლევთ უფლებას რომ მშობელი დაესწროს შემდეგ არა იმიტომ რომ ბავშვი ყოველთვის მშობელს უყურებს და აღარ გამოდის კარგად ვარჯიშს ბავშვი იმიტომ რომ შეიძლება შენიშნოს არასწორი ზოგი მშობელია რომ აი არ უნდა ბავშვი ჩასვლა წყალში და მოდი ხელი უკრათ ну არავითარ შემთხვევაში არც ხელის თქვა ძალით ბავშვის ჩაგდება არ შეიძლება რა გამორიცხულია ბავშვი თამაშით უნდა ჩავიყვანოთ წყალში და ამ შემთხვევაში არანაირ შიშზე აღარ არის საუბარი უკვე გუნდური ვარჯიშები გამოცდილება მაქვს მიშა ჩემი უმცროსი შვილი შარშან მივიყვანეთ აუზზე სურვაზე და არ ვიცი იქ რა მოხდა მოკლედ იმის შემდეგ უარს ამბობს აქედან გამომდინარე აუცილებლად მოგვიყვანეთ ჩვენ მოგვიყვანეთ და სამზარეულოში შემოგვიყვანეთ ჯერ თუნდაც ბავშვი და პატარა კულინარიულ ოინებსაც ვასწავლით და შემდეგ მიშა უკვე სამზარეულოდან წაიყვანს ბავშვს აუზზე მე მგონი ჩვენი ხინკალი კარგად დუხს მაგრამ სანამ ჩვენი ხინკალი საბოლოოდ მომზადდება მე მინდა მაყურებელს უთხრა რომ თქვენ გაქვთ უდიდესი ბედნიერება გახდეთ მომსწრენი ჩვენი ახალი რუბრიკის რომელსაც ქვია ბლიცი და რომლის სტუმარიც არის ჩვენი გადაცემის წამყვანი ირაკლი კაკაბაძე მოდით ვნახოთ ბლიცი და გადაცემის შემდეგ ნაწილში ჩვენ დავბრუნდებით და უკვე მარტივად და ლოგიკურად მოხმეულ ხინკალს შემოგთავაზებთ ჩვენს სავეთებში. საქართველოს პრეზიდენტი რო გავხდე, პირველ დღეს ჩავიკეტებოდი და არ გამოვიდოდით. რა არის ხო კარგად არის რა ჭირს? ეიფორიას შევქმნით. არ მინდა ორეული რომ მყავდეს, გერხდები ხა რატო უნდა მყავდეს. უჩინარი რო იყო შევიბარებოდი აუ ძალიან ბევრად იქნას. ბევრ მაიმუნობასაც გავაკეთებდი, ბევრ ალბათ რაღაც კარგ საქმესაც გავაკეთებდი. როგორი ბავშვი ვიყავით? ცელქი მოუსვენარი და ზარმაცი. ერთი რჩევა, რომელსაც მიცემდით საკუთარ თავს 14 წლის ასაკში. აქ ვერ გეტყვის, მაგრამ ბევრ დეტალს ვეტყოდი, რომ აი აქ ესე მოიქეცი, იქ ესე გააკეთე. ჯინმა გიბოძოთ 3 სურვილი. ერთი სურვილი ბავშვობაში როგორც მიღებული იყო, იქნებოდა ის, რომ გამოგულები სურვილები მქონდეს და მე მივხედავთ. მარჯვენა გვერდზე გძინავთ თუ მარცხენა გვერდზე? ხანიკით ხანაკეთ, ესე არა მაგრამ. დათვივით არა ვარ. რა შემთხვევაში გაიქცეოდით საკუთარი ქორწილიდან? სხვა პატარძალი რომ დამხვედროთ, ალბათ გავიქცეოდი. ემოცია თუ გონება? მიდან დიდია ხოლმე რაღაც მომენტში ემოცია, რომ ადრენალინი აბრუებს გონებას. 10 მილიონი მოიგეთ და 5 დღეში უნდა დახარჯოთ. ადვილია 5 დღეში 10 მილიონის დახარჯვა, საერთოდ არ წარმოადგენს პრობლემას. ორივე ბებია მყავს მეგრელი და ხარჯოც ვიცი გებჟალიაც და საცივიც. რისი გეშინია ყველაზე მეტად? გააჩნია სიტუაცია, სხვადასხვა დროს სხვადასხვა რაღაცის გეშინია. ესე რომ რაღაც შეშინებული დავდიოდი არ არის და. საყვარელი კერძი ნაბახუსებზე. კერძი კი არა, არაფრის გაკეთება არ მინდა ხოლმე, საყვარელი საქციელი არის დაძინება, რომ მე მეორე დღე, მესამე დღე მოვიდეს და ცოტა აზზე მოვიდე. რომელი ჰოლივუდური გმირი იქნებოდით? ესე გამოკვეთილად გმირი მახსოვს და მიყვარს ფორესტ გამპი და სიამოვნებით ვიქნებოდი, თუმცა ტომ ჰენკს ვერ შევკადრებ, რომაც უკეთესად ვთამაშებდი. სუპერ გმირებიდან არ მიყვარს თორი, იმიტომ რომ რაღაცა ჩაკუჩიანი გმირი დებილობა არის ჩემი აზრით. აირონმენი კარგი გმირი არის რა. სიყვარული არის არაჩვეულებრივი გრძნობა. ძალიან მაღალ ფარდოვნად უამრავმა ადამიანმა თქვა, ამიტომ შევეცდები ესე უბრალოდ ავხსნი. ბავშვობის დროინდელი საყვარელი სიმღერა. მე 90-იანები და კიდე იქით არის ჩემი ბავშვობა და იქ ისეთი სიმღერები იყო, ეხლა წამღერება არ იქნება კარგი. ყველაზე კარგი რჩევა, რაც მიგიღიათ. რაღაც საქმეს რო დაიწყებ, ბოლომდე უნდა მიიყვანო, რადგან არ უნდა დაგიჯდეს, ყველაფერი უნდა გააკეთო. ალბათ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო რჩევა, რომელიც თან ისე დამამახსოვრდა რაღაცა. შემდეგ სტუმარს დაუდოვებდი, აი ყველაზე ზარაზე დავიბენე რა იყო იქ რაღაცა. აი სექტემბერი გაშინებ თუ უდოვებას დაუდოვებდი. არაფრის.
ლირა იყო. დიდი მაცივა. ესე იგი მე როგორც ვიცი მაქვს ინფორმაცია დღეს ირაკლისთან გადაცემაში სტუმრად მარტივ ლოგიკაში ირინა და თინა არიან, ხო? იცი როგორი ლოგიკა გქონდა? აი გადასწრაობი. სულ მარცხნივ ვიყავით. იმედია აი სათანადოდ ჩაატარეთ ყველაფერი, ხო? არაფერს არ მოუყვებით მაყურებელს, საერთოდ არაფერს, იმიტომ რომ დღეს იქნება საღამოს. ვიყურეთ. კი, არა, ეოდებით დღეს საღამოს 8 საათზე მეც, მიშაც და ჩვენი მაყურებლებით ერთად მოვკალათდებით, რათა გიყუროთ ახლა თქვენ მოკალათით და დატკბით იმით, რაც ხდება ჩვენს სამზარეულოში. ეს მთელი წელია, ვიდრე ჩვენს ტანჯვას სამზარეულო. მინდა ვთქვა და სადაც ესეთი ლამაზია, იქ დარწმუნებული ვარ, ძალიან გემრიელიც იქნება. როგორ სათუთად და ფაქიზად იდებს. კი, აუცილებლად. სათუთად და ფაქიზად უნდა იყოს. ეს ხო გააკეთებია. ეს იმიტომ რომ იცი რა მითხარით? ეს იდეალური ხინკლები კი გააკეთეთ, მაგრამ სად ისწავლეთ კეთება? მე პირადად ნამდვილად არ ვიცი. ჯობას სამზარეულოში. ვერ ხედავ. ნუ მადლობა რომ აქვე გაეცით ნინოსას კითხვის პასუხი, ოდნავ გაგვირებულ. მანამდე მოემზადებოდით თქვენ. ეს ვიგვაქ რომ მანამდე მოემზადეთ. ვიღაცამ დაგაკვალიანად. და მიშა ესე ყოველ საღამოს იდუმალ მეხინკლეთა კლუბში ვიკრიბებოდით და საღამოს 6 საათზე. თავარია რომ მოგვიმზადეთ, არა. მოდი ერთი წამით მიშა, აი პილპილების ნაირსახეობას აი ესე უხდებასტატურად მოვაყრით. ერთი ცალიც გადმოვიღოთ და პირველი და ისტორიული სელფი ჩვენი ხინკლით მიშა მოვემზადეთ. სასაყვარელი ფოტოაპარატი გაქვთ. აი ესეთი ლამაზი მოვემზადეთ. იმედია კარგად დაუმიზნეთ და რა შევა. ერთი წამით აბა. კი. აი ესე არის. ბრავო. ფოტო ამოდის კი. აი პოლაროიდია, პოლაროიდია. აი ესე გაგახსენეთ ალბათ. მინდა ასეთი ფოტო. 20 წლის წინანდელი პერიოდი რა შვება ჯერ. მანამდე მოდი ჩვენ ხიკლის ამოღება გავაგრძელოთ. გოჩა გეხარშოთ. ლევან გააგრძელე და კიდე მერე რო გამჟღავნდება მაგ ფოტოს კიდე გადაუღე ტელეფონით რომ სამახსოვროდ დარჩეს, იმიტომ ჩემი ბავშვობის ფოტოებზე უკვე არაფერი აღარ ჩანს. იცი ყველაფერი წაიშალა. სამახსოვროდ ეს ფოტო დარჩება ჩვენს მაცივარზე. აი ესე მე ნელ-ნელა წავედი, ოღონდ ჯერ არ გამშრალა ეს ფოტო კარგად, მაგრამ მაინც დაიკავებს საპატიო ადგილს აი ესე. აჰა. პირველი ფოტო. ცოტა ატივად მერგო ყოფილიყო პირველი სტუმარი. კი, პირველი სტუმრის პირველი კერძი და კულინარიული შედევრი მე ვიტყოდი ასე ნამდვილად. აბა ნახოთ. ესე ქართულად დავიწყეთ. და დაგემოვნებასაც მისი კულტურა აქვს. ძალიან ხო, ნუ კუჭი შენსკენ უნდა იყოს მომართული. კამერა რომ არ ძალიან დასველდეს ასე ვთქვა. გემრიელი ჭვენია, მიშა საკმარისია მე მგონი. არ დაიწვა. მე გავხდი შენ რო იცოდე ლევან ახლა ოპერატორები როგორ გიყურებენ, შეიძლება ჩვენ საერთოდ კადრში აღარ მოვხვდე. იცი როგორი გემრიელია. კი, ჩვენთანაც ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბიჭებო, მიშკა, ლევან, დიდი მადლობა. აღარ შეგვიძლია ამის ყურება, გემშვიდობები. ახალი სტუმარი, ახალი რეცეპტით და ჩვენთან არასდროს არ მოიწყენთ. მადლობა. წარმატებები. კარგად, წარმატებები ლევან. გავაგრძელეთ. აგეთ ეს ფოტოაპარატი გავდა თითქოს ტურისტებს რომ დააქვთ ხოლმე წყლის ქვეშ ჩადის თუ უბრალოდ ესეთი გარეგნობა გახდა, მაგრამ მე მგონი მოკლედ დღეს ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ. რა ხდება ჩვენ ტურიზმზე, ბევრი ვილაპარაკეთ პოზიტიურ აზროვნებაზე და არ შეიძლება რომ არ თქვა ჩვენ სტუდიაში, ჩვენს გადაცემას ყავს თავისი პერსონალური ტურისტი, რომელიც რა ხდება? გამოვიდა ჩემი ზურგჩანთიანი ნუცა. ჩვენი გამარჯობა, რომელიც დადის კუთხე კუნჭულს მოივლის და მოგვიყვება ყველაფერს, რაც საქართველოში ხდება. ნუცა, საიდან ჩამოხვედი? ჩემი ზურგჩანთით და მოგიყვებით რა ხდება და განახებთ რა ხდება მასში. ამჯერად გაგიკვირდებათ და თბილისიდან მოვედი. მე მეგონა რომ მე მზადებოდი, არა, მე მზადებოდი თქვენთან მოსასვლელად და ჩხარ-ჩხარა გვაჩვენა ვიცი აი ჩხარ-ჩხარა მაყურებელს მაშინ ესე რატომ ვაკეთებთ ამას? იმიტომ რომ ვინც პირველად მიდის მთაში, არა მარტო მთაში სალაშქროდ, აუცილებელია აი ეს ნივთები პირველ რიგში ზურგჩანთა და შემდეგ უცებ მოგვიყევის სწორი ადგილი, როგორ უნდა ვიპოვოთ კარვის გასაშლელად, რამდენიმე რჩევა
და ვისა რა ქვია, გითხარი რა გიდევს და ჩვენ კიდე ჩვენ მაყურებელს ვეტყვით, რომ ეს იქნება ყოველკვირეული რუბრიკასავით, ესე თემას ყოველთვის გვექნება მოგზაურობა და ყოველ პარასკევს ნუცა ველოდებით შენგან ამბებს მიწიდან და ჭალიდან. კარავი დასადგმელად აუცილებლად უნდა ავარჩიოთ სწორი ადგილი, სადაც არ იქნება დაქანება აქეთ-იქით, რადგან შიგნით რო დავწვეთ, არ ჩავცურდეთ ხოლმე. და ასევე კარგი იქნება თუ დიდი ქვები არ იქნება ჩვენი კარვის ქვეშ. ეს არის რა თქმა უნდა პირველადი დახმარების ნივთები. ეს არის ტუჩ-საცხი, რომელიც ჩემთვის აუცილებელია, რადგან ხშირად მთაში ტუჩები მიშრება. ეს არის, ძველი ხელსახოცი, სათვალე აუცილებლად, რადგან ძებ გაცილებით უფრო ინტენსიური ამ მთაში და თვალები რო არ გაგვეწოს. მუსიკის მოსმენაც კარგია მუსიკა, რა თქმა უნდა, სულთან უნდა გქონდეს მუსიკა. ეს არის ასეთი პატარა კბილის ჯაგრისი, თავისი პატარა კბილის პასტით. ეს იმას გავს თვითმფრინავს შეგვეწრება. ხო, ძალიან სასარგებლო ნივთი არის, რადგან ძალიან მსუბუქია და დიდ ადგილს არის. კიდევ რა. რა თქმა უნდა, პირადი ჰიგიენის ნივთები, ეს ფარანი, რომელიც აუცილებელია. აი მე ეს რა არის? ეს რა თავია ლასტი, არა, გეხუმრებით, ეს ხუმრობით წამოვიღე, ლასტი არაფერში არ გჭირდებათ. აქ არაფერში არ გჭირდება. ეს არის საძილე ტომარა, საოცარ ნივთებს ალაგებს და ყვება ამ ამბებს. მე მანამდე ვიტყვი და დავპატიჟებ ჩვენ სტუდიაში პირველი არტის გენერალური დირექტორის პირველ მოადგილეს, ქალბატონ თიკო ბერძენიშვილს. თიკო მოვა შემოგვიერთდება, გავიგებ არქის გეგმების შესახებად. თიკო თუ შეიძლება მოგზაურობა. მობზანდით დროც მოვიდა. გამარჯობა. საბრძანდი. იბატონო. ალბათ ნაშუა დღების პირდაპირ ეთერში ჯერ არ ხართ დაჩექინებული. დავჩექინდები აუცილებლად მიხარია ეს ინიციატივა და უყურებ როგორც სტუმრებიც როგორ იწაცებენ, ესე იგი სოციალურ ქსელში ჩვენ აქტივობას. ნამდვილად. დღეს იყო ჩვენი პირველი ეთერი, პირდაპირ ეთერში პირველად გავიდა დილის გადაცემაც. ჩვენ თავსაც ულოცავთ, თქვენც გილოცავთ და როგორ შეაფასებთ დღევანდელ ეთერს და საერთოდ რა მოლოდინი გაქვთ? თქვენ რო იცოდეთ ახლა აქ კადრის მიღმა რა ესეთი ქაოსია და როგორ უხარია ყველას, დღეს ვამბობთ რომ დილის 6 საათიდან ტელევიზიასთან იყო მობილიზებული. ესე იგი ძალიან ბევრი ადამიანი იგრძნობოდა ახალი სიცოცხლე, ახალი დღის დაწყება, ყველას გვაქვს ამაღლებული განწყობა, ეს არ არის ლიტონის სიტყვები, ნამდვილად ასეა, ყველას გვიხარია. ის რომ პირველმა არხმა სექტემბერს დაიწყო პირველი ეთერი, ეს ძალიან იშვიათად ხდებოდა ხოლმე, აუცილებლად უნდა ვთქვათ. ესეთი ახალი წამყვანებით, ახალი განწყობით, ახალი ემოციებით, ვფიქრობ რომ დილის წამყვანებმა და დილის გადაცემამ ძალიან გვასიამოვნა, იქაც ვიყავი სტუმარი, სხვათა შორის ვიდეო ჩამოტარგი. კი, და მინდა რომ ჩემი სტუმრობა ფეხბედნიერი იყოს თქვენ სტუდიაშიც, თქვენც მინდა რომ მოგილოცოთ, იმიტომ რომ გარედან ისმის კომპლიმენტები. ხო. წინასწარ შევაფასებ, იმიტომ რომ სულ ვამბობ, ყველაზე კარგი შემფასებელია მაყურებელი, ამიტომ სულ მალე გავიგებთ რამდენად ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენთვის მაყურებელი. ჩვენი მაყურებელი თავისთავად პირველი. კი, ნამდვილად, თუმცა პირველადი განწყობით და მე სუბიექტური ვარ, ცხადია, განწყობა არის ძალიან დადებითი, ემოციური და იმედი მაქვს, რომ აი ესეთი ენერგიულები იქნებით თვის ბოლოს, მერე წლის ბოლოს, მერე გადავწყვიტავთ ახალ სეზონზე როგორები ვიქნები. ხო, მერე ხელვა აღარ და ეხლა ვიცინოდი, რომ როდესაც გეგმავდით ამ გადაცემას, პროდიუსერები 2 საათ ნახევარი რო ვახსენე, ნუ აი, არა გამორიცხულია და ეხლა ჩემი დრო არ დარჩა თქო და ხო არ გავზადე ცოტად. ძალიან სწრაფად გავიდა დრო ეთერში, როდესაც ზიხარ იმდენად სასიამოვნოა მაყურებელთან ურთიერთობა, რომ საერთოდ არ აი, ამაზე ვსაუბრობდით ჩვენც, რომ ნამდვილად ეს არის გარდა ამ ორი გადაცემისა, რა ელოდება კიდევ ჩვენს მაყურებელს და მოუყვეთ ამის შესახებ. კი, ჩვენი დღევანდელი ეთერი ძალიან დახუნძლულია. აი, სულ მალე, გარდა იმისა, რომ ახალი სერიალები გვაქვს, ანიმაცია და ეს მხოლოდ საუკეთესო ხარისხის, ამაზე უკვე ვისაუბრეთ და შევთანხმდით. კი, პირველი არხი ფოკუსირებულია ბავშვებზე და ახალგაზრდებზე. ჩვენ დავიწყეთ ეს შარშან, როდესაც 8 საათიანი ზოლი გავაჩინეთ, სადაც იცით, რომ მე-6 კლასელზე ყველაზე ჭკვიანი, წიგნების თარო, მარტივი ლოგიკა, ნამდვილად წარმატებული ეთერი გქონდა შარშან, დავეხმარეთ უამრავ სკოლას. ამაზე არ ვსაუბრობთ ხოლმე, თუმცა როდესაც შედეგებს ვნახულობ, ჩვენი ერთ-ერთი ფუნქციაც არის შემდეგ დათვლა ამ ყველაფერს, როგორი უკუგება ქონდა საზოგადოებასთან, ყველაფერი სახეზეა, ძალიან ბევრი ბავშვი დავტოვეთ ბედნიერი და მომავალ წელს, ანუ ამ სეზონზე და 2019 წელს კიდევ უფრო დიდი გეგმები გვაქვს. წიგნების თაროს მე-5 არაჩვეულებრივი სეზონი და რასაც ვხედავთ,
როგორი თაობა იზრდება, ჩვენ მხოლოდ ოპტიმიზმით გვავსებს და ის კვლავაც გაგრძელდება, ეხა ეთერშია და ნამდვილად ეს ის პროდუქტია, რომლითაც დიახ, ხაზ გაუსმევ, ნამდვილად ამაყია პირველი არხი. ასევე 8 საათის შემდეგ 9 საათიანი მოამბე დღეს თამთა სანიკიძე დღის მთავარი თემით წარსდგება მაყურებლის წინაშე. თამთას წარდგენა არ სჭირდება, მაგრამ მაინც მისთვისაც ახალია და განხლებული ფორმატით გამოსთვის დიახ, ხუთშაბათს ირაკლი აფსნაძის კვირის მთავარ პერსონასთან გვექნება ინტერვიუ და პარასკევს მაკაცინცაძე შეაჯამებს კვირას და ისიც ვიცი რომ რაღაცა გრანდიოზულად ემზადება ახალი ეთერისთვის. როგორც დღეს დილაში ვთქვი, შაბათი დღეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 52 პარალელი გვაქვს ეთერში, საერთაშორისო მიმოხილვა და გუშინდელი შედეგები უკვე მომგვევიდა რეიტინგების სახით და ახალი კვირა წინა სეზონზეც გვაცვიფრებდა და ძალიან გვიხაროდა მათი შედეგები და წელსაც ძალიან კარგად დაიწყეს. ანუ გუშინდელი გადაცემა ვინც ნახა უკვე ეს შეგვიძლია უკვე ვთქვათ რომ საკმაოდ წარმატებული იყო და აკა მორჩილაძე გავიდა გუშინ ეთერში და მე პირადად და არ ვიცი ალბათ თქვენ ძალიან კარგი შეფასება. ამ შეჭვი არც გვეპარებოდა. ეს ის პროდუქტია, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელს ყოველთვის ექნება და რაც განასხვავებს მას სხვა არხებისგან, ესეც შეგვიძლია თამამად. გვიყურეთ ჩვენთან ხო ძალიან ბევრი კარგი ძალიან ბევრი გადაცემა არ გვიდა რომელიმე გამომრჩეს. უბრალოდ ეს ორ შაბათს ჩავყევით, თორე კიდე მარტივი კარგი. დაწყებული ფერმიდა, რომელიც ეთერში გავიდა და ნამდვილად ძალიან კარგი იყო, დამთავრებული. არ ჰოპლა ჩვენ ცოცხლ. არ მინდა რომ რომელიმე ჟურნალისტური გამოძიება კვლავ ეთერშია და კიდევ ძალიან დიდი გეგმები გვაქვს ამასთან დაკავშირებით. მე მისაყვედურებენ, ამიტომ ჯობია რომ უყუროთ და რა თქმა უნდა, ჯობია ვუყუროთ და მაყურებელს ჩვენ ნუცას ტურზე ველაპარაკებოდით. ხსმენიათ ალბათ თქვენც ამის შესახებ, ვიდრე ეთერში შემოვიდო და ყველა გვეკითხებოდა, უკვე იცნობდნენ ნუცას, ვინ არის ნუცა, რა შემოგთავაზებს ნუცა და მოკლედ გადაცემა ნაშვადღები დიდი იმედებს ამყარებს ნუცას ტურზე და იმედი გვაქვს რომ ბევრი მაყურებელი, ბევრი ქართველი შეიყვარებს ამ ტურს და შესაბამისად მოინახულებს იმ ადგილებს, რომელსაც ნუცა ესტუმრება. ეს წინა სტუმარსაც ძალიან კარგად ტურიზმის ეროვნული სააგენტო ჩვენი ქვეყანა იმდენად წარმატებულია ამ კუთხით და იმდენი ტურისტია, ეხლა ვიცინოდით რომ უკვე გვიხარია თუ წყვის ქართველებმა ხო არ ვიცით ხოლმე ხან გვინდა ბევრი ტურისტი, მერე უკვე შევწვით ნუცა გაგვაცნობს საქართველოს და შეგვაყვარებს თავიდან. მე მგონი ნუცას ტურიზმი იქნება ერთ-ერთი წამახალისებელი შიდა ტურიზმისთვის. შიდა ტურიზმი აუცილებელია. და მოდი მოგვიყევი ნუცა პირველად სად იმოგზაურებ, რა შესთავაზებ მაყურებელს და რომელ ადგილს მოგვანდომებ, რომ ჩვენც წავიდეთ იქ სამოგზაუროდ. ნუ რადგან ეს პერიოდი დაემთხვა, ჩვენ პირველი სიუჟეტი გვექნება აჭარიდან და კი, ცხელი სეზონი და მტირალას ეროვნული პარკიდან და შემდეგ უკვე სიურპრიზად დავტოვებთ ახლა დანარჩენი კიდე იმდენი რამეა საქართველოში სანახავი, რომ მოკლედ ნელ-ნელა ყველაფერს მიუყვებით. ანუ გვპირდები რომ მოივლი ფეხ მთელ საქართველოს. სადამდეც გამომყვებით ყველგან წავალმე ჩემი ზურგჩანთით და ჩვენ წაგვიყვან ჩვენ. ოღონდ ტელევიზიიდან პირდაპირ. მე როგორც ვიცი, შენთვის სპეციალურად მოემზადა პირველი არხი და მაღალი გამოვლობის მანქანა შეიძინა იმის რომ ნუცამ მოიაროს მთელი საქართველო და მიუღწეულ ადგილებშიც კი მივიდეს. არა ასე. თქვენ უფრო კარგად იტყვით ამას. რაც მოემზადეთ, აი დაწყებული, ესე იგი მისი ჩანთით, ასე ვთქვათ. მთელი ტელევიზია ზრუნავს, რომ ნუცამ კომფორტულად იქნოს თავი და ნამდვილად გაგვაცნოს ის ადგილები, იმიტომ რომ ხშირად ამაზე ვსაუბრობთ ხოლმე, რომ მივდივართ სადღაც დასასვენებლად, ან ვეძებთ ზაფხულში სადღაც ევროპის რომ უკვე გაიხსნა და ვეძებთ სადღაც ადგილებს, თუმცა ხშირად გვავიწყდება, რომ ჩვენი ქვეყანა არ ვიცით ხოლმე ისეთივე ლამაზია, კიდე უფრო ლამაზი თუ არა, ისეთივე საინტერესო და კიდე უფრო იაფი. ამიტომ ყველანი უფრო გავაქტიურდეთ და მადლობა თქვენ რომ ხელს გვიწყობთ ამაში, ნუცას უწყობთ ხელს და ნუცა კი ალბათ ყველას. დიდი მადლობა. ძალიან მიხარია და ერთი სული მაქვს, როდის ნახავთ ჩვენ. როდის ნახავთ? მოგზაურობთ. ამ კვირაში მგონი ნახავთ, ხო? პარასკევს იქნება თქვენს ეთერში ჩემი პირველი სიუჟეტი და ველოდებით, ძალიან ველოდებით. მეც ძალიან ველოდები. რა თქმა უნდა, ველოდებით. ძალიან. როგორ იქნება?
წარმატებული იყოს მთელი სეზონი პირველ არხზე. აი რაღაცა აი მოგიძახ ხელი. ერთა დავჭრათ. ოპა, დაიწყო დაჭრა ტორტის. ჩვენ გემშვიდობებით ერთმანეთს ხვალ შევხვდებით ზუსტად პირველის ნახევარზე. ახალ სტუმრებთან და ახალი თემები. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ და გაიზიარეთ ჩვენთან ერთად ეს მნიშვნელოვანი დღე. და რა თქმა უნდა გავინდებურად პოზიტივით. ნახვამდის. ჩვენ მოუღლეთ 10 წლის მანძილზე ერთხელ იყო